იტალიელი მხატვრის ამადეო მოდელიანის წოლიარე შიშველი ქარი სერიიდან ნუკუშეი სოტბის აუქციონზე რეკორდულ თანხად გასვლის და მყიდველმა ტილოში 157 მილიონი დოლარი გადაიხადა. ეს ყველაზე დიდი თანხა ამ სააუქციონო სახლში დადებულ გარიგებებს შორის. წინა მფლობელმა ეს ტილო 2003 წელს თითქმის 27 მილიონ დოლარად იყიდა. დღეისთვის კი თანხა 6-ჯერ გაიზარდა. აღსანიშნავია ისიც, რომ სოტბის აუქციონზე დაფიქსირებული თანხა არ არის მოდელიანისთვის აბსოლუტური რეკორდი. წოლიარე შიშველი ქალი, რომელიც მხატვარმა 1918 წელს შექმნა, 2015 წელს კრისტის აუქციონზე 170 მილიონ დოლარზე მეტად, 170 მილიონ 400.000-ად გასხვეს და ამ დრომდე აბსოლუტური რეკორდი კვლავ ლეონარდო და ვინჩის სტილოს სამყაროს მხსნელი, ხედავთ, ეკუთვნის ეს ნამუშევარი 2017 წელს 450 მილიონ 300.000 დოლარად გაიყიდა. დილავშვიდობის ყველას. წარმატებულ და ბედნიერ დღეს გისურვებთ. მე გიორგი ისაკაძე ვარ, წარმოგიდგენთ საქმიან დილას. ეს TV პირველია, დღეს 16 მაისია, თბილი, მზიანი და მშენიერი დღე, ხო და ჩვენ შევბერეთ. სოტბის თემიდან სასოტბე ექსპონატებზე ვინაცვლებთ. ლიბერტი ბანკის მფლობელმა ბიზნესმენმა ირაკლი რუხაძემ ექს-პრეზიდენტ მიხეილ სააკაშვილის მიმართ სამართლებრივი დავა დაიწყო პატივის და ღირსების დაცვაზე სარჩელი ჰოლანდიის სასამართლოში შევიდა. ინფორმაცია თავად მიხეილ სააკაშვილმა გაასაჯაროვა Facebook-ის გვერდზე, სადაც დაწერა, რომ რუხაძეს ქართველი ხალხის კვლავ მტერი ბანკირი უწოდა. ქართველი ხალხის მტერბანკირებისგან ერთ-ერთმა ირაკლი რუხაძემ იქირავა ყველაზე ძვირადღირებული იურისტები და სარჩელი შეიტანა ჰოლანდიურ სასამართლოში ჩემს წინააღმდეგ პატივისა და ღირსების დაცვაზე. როგორც ჩანს, მაფიას გონია, რომ გააჩნია პატივი და ღირსება, ხო და მაფია ცდილობს დისკომფორტი შემიქმნას ჰოლანდიაში. მე ამ ქართველი ხალხის ძარცვისგან, გამდიდრებულებისგან განსხვავებით ძვირადღირებული იურისტების ფული არ მაქვს, მაგრამ მალე ვესტუმრები მათ საქართველოში და ბოლო კაპიკამდე დავაბრუნებინებ ქართველი ხალხისთვის მათ მიერ წარქმეულ ფულს. წერს ექს-პრეზიდენტი. ხო და ვიდრე სააკაშვილი აგრძელებს მისთვის სულ რაღაც 7 წლის წინ სათაყვანებელი ბანკირების შემოსვლას, საქართველოში საშუალოდ 5-დან 1 ადამიანი ღარიბია. სოფლიო ბანკის ინფორმაციით სიღარიბის მაჩვენებლის საქართველოს ცენტრალური აზიის და ევროპის რეგიონში მხოლოდ ტაჯიკეთს უსწრებს. ასევე სოფლიო ბანკის მონაცემებით საქართველოში სიღარიბე უფრო მაღალია ვიდრე სომხეთში. ამასთან ბანკი აღნიშნავს, რომ საქართველოს მოსახლეობის თითქმის ნახევარი არის საფრთხის ქვეშ, რომ გაღარიბდეს. ამონარიდი სოფლიო ბანკის კვლევიდან საქართველოში წლიდან წლამდე აბსოლუტური სიღარიბის მაჩვენებელი მცირდება, ამასთან გაზრდილია საშუალო ფენა და ბოლო მონაცემებით ის მოსახლეობის 30% შეადგენს. ამასთან მოსახლეობის 47-დან 54%-მდე არის იმ ჯგუფში, რომელიც შესაძლოა სწორედ აი ამ ღარიბ ფენას შეუერთდეს. აღნიშნულ სოფლიო ბანკი იმით ხსნის, რომ მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ძნელად უმკლავდება ეკონომიკურ შოკებს და მაგალითად ბანკს მოყავს იგივე 2015 წელი, როდესაც ინფლაციის მატებას მოსახლეობის სიღარიბის მაჩვენებლის ცვლილება მოჰყვა. სოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ საქართველოში კვლავ მაღალია მოსახლეობის შემოსავლებს შორის სხვაობა. კიდევ ერთხელ შეგახსენებთ იმ კვლევის მიხედვით, რომელიც სოფლიო ბანკმა გუშინ გამოაქვეყნა, საქართველოში ყოველი 5 მოქალაქიდან 5 ადამიანიდან 1 ღარიბია. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და ყურადსაღები არის სიღარიბის ზღვარზე მყოფი რისკ ჯგუფი. სოფლიო ბანკი ანტიმონოპოლიურ პოლიტიკას შეეხო საქართველოში და პირდაპირ აღნიშნავს, რომ იგი რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე არაეფექტურია. იგივე მიმოხილვაში სოფლიო ბანკის ექსპერტები პირდაპირ წერენ, რომ მიუხედავად შემუშავებული საკანონმდებლო ცვლილებებისა, კონკურენცია საქართველოში კვლავ დაბალია და მაგალითისთვის ბანკს სოფლიო ეკონომიკური ფორუმის რეიტინგი მოჰყავს, რომლის მიხედვითაც ქვეყნის ანტიმონოპოლიური პოლიტიკის ეფექტურობა 7 სარეიტინგო ქულიდან 3.2%-ით არის შეფასებული. და სოფლიო ბანკი
137 ქვეყნის მონაცემს აჯამებს და მათ შორის საქართველოს რეიტინგში 112 ადგილი დაუკავებია სვაზილენდსა და კონგოს რესპუბლიკის გვერდით. საქართველოს უსწრებს თურქეთი, რომელიც 53 ადგილზეა, ასევე სომხეთი, რომელიც მე-40 ადგილზეა, აზერბაიჯანი, რომელიც 38 ადგილზეა და რუსეთი, რომელიც 93 ადგილზეა. მსოფლიოში ანტიმონოპოლიური პოლიტიკა ყველაზე ეფექტური კვლევის მიხედვით ფინეთში რჩება. მსოფლიო ბანკი აღნიშნავს, რომ საქართველოში ისეთ სექტორებში, როგორც არის მაგალითად წარმოება, მონოპოლიების წილი გაცილებით მეტია ვიდრე რუსეთსა და სომხეთში. ბაზარზე სექტორების 70%-ში კი მხოლოდ 6 ან ნაკლები კომპანია არის წარმოდგენილი. ამაზე სამსჯელოა და სერიოზულად BMG კიდევ ბევრ ეთერს დაუთმობს ამ თემებს. ქართლის ქარის ელექტროსადგურის აქციები კი საფონდო ბირჟაზე ეტაპობრივად დაილისტება. პირველ ეტაპზე საფონდო ბირჟაზე კომპანიის აქციების არაუმეტეს 25%-ის IPO განხორციელდება და ამ მოცულობის აქციებს სააქციო საზოგადოებად გადაკეთებული ქართლის ქარის ელექტროსადგური მეწილეებისგან გამოისყიდის და საქართველოს საფონდო ბირჟაზე დალისტავს. აქციების შეძენას საქართველოს მოქალაქეებთან ერთად უცხოელებით შეძლებენ. შემდეგ ეტაპზე მოხდება ემიტენტების აქციების დარჩენილი ნაწილის, აქ არის საუბარი, რომელიც არ გათავს და ემისიის შემდეგ საჯარო შეთავაზებაც. საერთო ჯამში განიხილება ბირჟაზე კომპანიის 59%-ის განთავსება და განთავსების ნაწილი სავარაუდოდ მომავალ წელს მოხდება. საქართველოში კი ერთსულ მოსახლეზე ელექტროენერგიის მოხმარება 2009 წლიდან დღემდე ევროპასა და ცენტრალური აზიის რეგიონში ყველაზე სწრაფად იზრდება. მსოფლიო ბანკის კვლევის მიხედვით, აი ამ 9 წლიან პერიოდში, ოღონდ ის სისხლიანი არ არის, საქართველოში ელექტროენერგიის მოთხოვნა 1.9%-ით გაიზარდა, ხოლო 2010-დან 2014 წლამდე პერიოდში კი 8.5%-ით. ამ მაჩვენებლით საქართველოს რეგიონის ყველა ქვეყანას უსწრებს ელექტროენერგიის მოთხოვნის ზრდაში და რეგიონის შემდეგ ქვეყნებში, სხვა ქვეყნებში აი ესეთი მაჩვენებელი იყო. როგორც გითხარით, რო ავიღოთ 2010-2014 წლების ზრდა საქართველოში 8.9%-ია დაფიქსირებული, აგერ ბატონო. ყირგიზეთში 7.7%, აზერბაიჯანში 6.1%, ყაზახეთი 4.6%, ალბანეთი 4.6%, თურქეთი 4.2%, სომხეთი 3.4%, ბოსნია, ჰერცეგოვინა 3.1%, თურქმენეთი, ბელორუსი და პოლონეთი 2.6% და 2%-ის ზრდის ფიქსირებით ელექტროენერგიის მოხმარებაზე. მსოფლიო ბანკი ელექტროენერგიის მოთხოვნის ზრდას ასევე კრიპტოვალუტების მაინინგსაც უკავშირებს და ბანკის კვლევის მიხედვით ჩინამეურნეობების 5% ჩართულია კრიპტოვალუტების მოპოვებასა და ინვესტირებაში. ბანკი აღნიშნავს, რომ მაინინგიდან მიღებულმა შემოსავლებმა შესაძლოა დიდი კონტრიბუცია გააქვეყნოს ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში, მიუხედავად იმისა, რომ მსგავსი შემოსავალი შესაძლოა არც იყოს ოფიციალურად რეგისტრირებული, ამასთან ბანკი მიუთითებს, რომ კრიპტოვალუტებში ინვესტირება პირდაპირ უცხოური ინვესტიციების მოზიდვასაც უწყობს ხელს. ბანკის ჯგუფის აღმასრულებელმა დირექტორმა მორიგი შეფასება ასევე პრემიერ-მინისტრთან შეხვედრის შემდეგ გააკეთა და აღნიშნა, რომ მსოფლიო ბანკი მზად არის მომავალშიც დაუჭიროს მხარი საქართველოს მთავრობის მიერ მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმების წარმატებით განხორციელებას, მთავრობის ადმინისტრაციის პრესსამსახურის ინფორმაციით, მსოფლიო ბანკის ჯგუფის აღმასრულებელ დირექტორთან და ბანკის წარმომადგენლებთან საქართველოში ამ შეხვედრას თავად ფრენკ ჰემსკერთან ესწრებოდა ყურადღება სწორედ სამომავლო პროექტებზე გამახვილდა. ბანკის მხარდაჭერით და ფინანსური მხარდაჭერით ცხადია 2019-22 წლებში ბევრი სხვადასხვა პროექტი განხორციელდება. აღინიშნა, რომ სამომავლო თანამშრომლობის სტრატეგია, რომელიც ამჟამად მუშავდება საქართველოს რეფორმების 4 პუნქტიან გეგმასთან სრულ სინქრონში და თანხვედრაში იქნება. მსოფლიო ბანკი საქართველოში 25 წლიანი თანამშრომლობის განმავლობაში 100-ზე მეტ პროექტში დაახლოებით 4 მილიარდ 300 მილიონი დოლარის მოცულობის ინვესტიცია აქვს განხორციელებული. ამავე შეხვედრას ფინანსთა მინისტრი, ინფრასტრუქტურის მინისტრი და პირველი ვიცე-პრემიერიც ესწრებოდნენ. ეს არ იყო ერთადერთი შეხვედრა, სადაც გუშინ პირველმა ვიცე-პრემიერმა მონაწილეობა მიიღო.
იგი ასევე საქართველოს უზბეკეთის პირველ ბიზნეს ფორუმსაც დაესწრო. ბიზნეს ფორუმში მონაწილეობა ორივე ქვეყნის ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებმა საფინანსო, ავია, სარკინიგზო, სამშენებლო, სატრანსპორტო, ტურისტული, მსუბუქი მრეწველობის და, რა ვიცი, ფარმაცევტული, ელექტროსამშენებლო მასალების სფეროებიდან მიიღეს. მოდი მოусმინოთ ვიცე-პრემიერს. უზბეკეთთან ჩვენ გვაქვს პოზიტიური სავაჭრო ბალანსი, შარშანდელი წლის მდგომარეობით და ასევე გრძელდება წლევანდელ წელსაც, თუმცა რა თქმა უნდა მოცულობები, რომელიც უზბეკეთთან გაგვაჩნია, არ შეესაბამება იმ შესაძლებლობებს, რომელიც გვაქვს და ჩვენი ამოცანა არის, რომ ეს შესაძლებლობები მაქსიმალურად გამოვიყენოთ. უზბეკეთის საგარეო ვაჭრობის მინისტრთან შეხვედრა გუშინვე გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის პირველმა მოადგილემაც გამართა. ამ შემთხვევაში კონკრეტული შეთანხმება შედგა, რომლის მიხედვით ქვეყნები სასოფლო სამეურნეო ტექნიკის წარმოებისა და ვაზის ჯიშების გამოყვანაში სამეცნიერო კვლევითი მიმართულებით თანამშრომლობას გეგმავენ. ნახოთ უზბეკეთის დელეგაციის ვიზიტის შედეგებს კიდევ ბევრჯერ მოვიკითხავთ BMG-ს მაყურებლისთვის და მკითხველებისთვის. იმედია ქართულ ვაზსაც ამ შემთხვევაში სათანადოდ მიხედავენ. ეხა უზბეკური საფერავის ჩამოსხმა თუ დაიწყეს ჩვენი მეზობელის სომხებივით, არც ეგ გამიგვიდება. სტუმრიანობა მაისშიც გაგრძელდება. დამოუკიდებლობის დღისთვის საქართველოს 7 ქვეყნის პრეზიდენტი ეწევა. მათ შორის იქნება ლიტვის, ლატვიის, ფინეთის, სომხეთისა და სლოვაკეთის პირველი პირები. ამავდროულად ჩამოვლენ 20-მდე უმაღლესი რანგის დელეგაციის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნებიდან. მოусმინოთ პრეზიდენტის ადმინისტრაციის ხელმძღვანელს. საქართველოს პრეზიდენტის ინიციატივით ქვეყანას ეწევა 7 პრეზიდენტი და ეს არის უპრეცედენტო ფაქტი, ასეთი რამ საქართველოს ისტორიაში ნამდვილად არასოდეს არ მომხდარა. ამავდროულად იქნება 20-მდე უმაღლესი რანგის დელეგაციის წარმომადგენლები სხვადასხვა ქვეყნებიდან. პრაქტიკულად ესეთი ტიპის მაღალი რანგის სტუმრები ერთდროულად საქართველოში არასოდეს არ ჩამოსულან. ამ კუთხით იქნება გამორჩეული 26 მაისს და გასაგებია, რატომაც ეს არის ამავდროულად 100 წლის თავი ჩვენი დამოუკიდებლობის. მოკლედ სტუმრიანობა დიდი გველოდება დამოუკიდებლობის დღისთვის. 7 ქვეყნის პრეზიდენტს ამ სტუდიაში ნამდვილად ვერ გვპირდებით, მაგრამ საინტერესო სპიკერები და თემები არც დღეს მოგაკვდებათ. ბრეკ-ტაიმი. 16 მაისს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ჩერქეზიშვილი, გიორგი შამათავა, უჩა ძიმისტარაშვილი, მარიამ ადამიანსტუმარი, საზა შენგელია იქნება. სოფლიო როგორც ასეთი, ალექსი პეტრიაშვილთან ერთად 4 შაბათის ტრადიცია გრძელდება. დილა საქმიანია TV პირველზე. ასეც ხდება, საკმაოდ საინტერესო, დახუნძლული და იმავდროულად BMG Forbes-ული ეთერი გვერდის. ეს კი წარმოუდგენელია ანა ლაპიაშვილის გარეშე, მე მას მივესალმები, ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის, რა ხდება დღეს ჩვენ თავს საბათო შეგიძლია? სტუმრობას მიზნობის თემა არ კარგავს აქტუალობას, მით უმეტეს რომ საქართველოში მუდმივად პოპულარულია. გუშინ მაგალითად საქსტატმა უცხოელ ვიზიტორთა 3 წლიანი მოკვლევის შედეგები გამოა, ქვეყნა რომელიც მსოფლიო ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციის მეთოდოლოგიით 2014 წლის მესამე კვარტლიდან ტარდებოდა. ამ კვლევის ფარგლებში ჯამში სასაზღვრო გამშვებ პუნქტებზე დაახლოებით 12000 ვიზიტორია გამოკითხული. კვლევამ პასუხი გასცა რამდენიმე ძალიან საინტერესო კითხვას. მაგალითად, როგორიც არის, რამდენად კმაყოფილები არიან ვიზიტორები საქართველოში მოგზაურობით, რამდენი ღამით რჩებიან ქვეყანაში, რამდენს ხარჯავენ საშუალოდ და რა მიზნით ჩამოდიან ზოგადად. თუმცა ამაზე მოგვიანებით ბიზნეს სიახლეებში უფრო ცლად ვისაუბრებთ. იქამდე სოტბის თემას უნდა გამოვეხმაო, რომ არ მინდოდა რომ უკომენტარო დამეტოვებინა და ჩემი მსმხრივ Forbes-ის განახლებულ რეიტინგს გადავწყვეტები. ყველაზე გავლენიანი ადამიანების რეიტინგი გამოაქვეყნა ყველაზე გავლენიანმა ბიზნეს გამოცემამ, რომელთა შორისაც 35 სხვადასხვა ბიზნესის მფლობელი პირია. მათ შორის, რა თქმა უნდა, ლიდერობენ ამერიკელები, რომელთა აზიისა და ევროპის წარმომადგენლებიც უკვე მოსდევენ. მათი ქონება კი 5 ტრილიონ ამერიკულ დოლარს აღწევს. სათავეში ეს ყველასთვის კარგად ნაცნობი ამბავია. ონლაინ პლატფორმა Amazon-ის დამფუძნებელი ჯეფ ბეზოსია. ის ერთადერთია, რომლის გვარის გასწვრივაც 12 ნიშნა რიცხვია მითითებული.
Amazon-მა ონლაინ ვაჭრობასთან ერთად დაიწყო წიგნის მაღაზიების გახსნაც, ასევე მნიშვნელოვნად განავითარა cloud ბიზნესი. Amazon-ის აქციების ფასი წინა წელთან შედარებით 70% არის გაზრდილი. ამას ნამდვილად არ ურჩევიან. ლიდერულ პოზიციებზე ასევე Google-ისა და Alphabet-ის თანადამფუძნებელი ლარი პეიჯი, საძიებო სისტემის მიღმა პეიჯმა ინვესტიცია მფრინავი ტაქსის კომპანია Kitty Hawk-შიც განახორციელა, რომელშიც სულ ცოტა ხნის წინ უკვე ახალ ზელანდიაში ტესტირებაც გაიარა. მიუხედავად Cambridge Analytica-ის და Facebook-ის სკანდალისა, პირველ და მეორე ადგილებს არა, მაგრამ მესამე ადგილს ნამდვილად საპატიოდ იკავებს მარკ ცუკერბერგი. Facebook-ის მილიონობით მომხმარებლის პირადი მონაცემების მოპოვებასა და შემდგომ უკვე პოლიტიკური მიზნებით გამოყენებაში დადანაშაულების შემდეგ მისი რეიტინგი მაინც საკმაოდ მყარია. მონაცემთა შესაძლო გამოყენების ფაქტის გაჟღერების შემდეგ მართალია Facebook-ის აქციების ფასი 50 მილიარდით, ანუ დაახლოებით 6.8%-ით დაეცა, მაგრამ ცუკერბერგის კონგრესის წინაშე ოფიციალური მოსმენის პარალელურად Facebook-ის აქციების ფასი 4.5%-ით ისევ გაიზარდა. ასე ხდება კომუნიკაციისას ზოგადად. წლის მეოთხე ადგილს Warren Buffett იკავებს, რომელმაც სულ ცოტა ხნის წინ Kraft Heinz-ი დატოვა. 87 წლის Buffett უკვე წლებია ლიდერულ პოზიციებს ინარჩუნებს. რეიტინგში ასევე Wall Street-ის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანი ჯეიმი დაიმონიც მოხვდა. JP Morgan-ის აღმასრულებელმა დირექტორმა ცოტა ხნის წინ დაანონსა, რომ მმართველობაში კიდევ 5 წელი დარჩება. JP Morgan-ის აღმასრულებელ დირექტორს Alibaba-ს დამფუძნებელი ჯეკმა მოსდევს. ამ წელს Amazon-ის მსგავსად Alibaba-მაც ძალიან დიდ წარმატებას მიაღწია. ჯეკმამ შეიძლება ითქვას სამსახიობო კარიერაშიც სადა 2018-ში ბედი. ის ერთ-ერთ მთავარ როლს ასრულებს ჩინურ ფილმში Gong Show Daoshi. რეიტინგში ასევე მოხვდა Walmart-ის აღმასრულებელი დირექტორიც, რომელმაც 2.3 მილიონი ადამიანის დასაქმება მოახერხა იმ პერიოდის განმავლობაში, ვიდრე ახალ რეიტინგს Forbes-ი ადგენდა. ბაბუ, საერთოდ რომ ფილმის სახელწოდება გაიმეოროსო კიდევ ერთხელ. საგანგებო დამოუწერ და აუტარ. აი პირდაპირ ლინკსაც მივეცე. Gong Show Daoshi. რაც მე 75 კაციან სიაში ქართული კომპანია ამგვარი ვეძებე, იმდენი სიკეთე და გახარება ყველა ჩვენს მაყურებელს. ვერ ვიპოვე. და მოდი მივხედოთ ლოკალურ ბიზნეს სიახლეებს და ეგებ გვეშოლოს დემო ჩვენს. ოცნებას კაცი ხომ არ მოუკლავს. საქართველოს ეკონომიკა მომავალ წელს 4.7%-ით გაიზრდება. Standard & Poor's-ის პროგნოზის არეიტინგო კომპანიის წარმომადგენლისგან, რომელიც რუსეთსა და დსთ-ს ქვეყნებს ფარავს. ელმავალ შენებლის ქონების ნაწილი საქართველოს ბანკის მფლობელობაში გადავიდა. სოციალური მომსახურების სააგენტოს კვლევის მიხედვით მოთხოვნა პროფესიული განათლების მქონე სპეციალისტებზე შედარებით მაღალია რეგიონებში და განსხვავდება კონკრეტული რეგიონის სპეციფიკის მიხედვით. ეს ის შემთხვევაა, როცა უკვე ყველაფერი თავიდან ბოლომდე გადადის ანა ლაპიაშვილის გამგებლობაში, თან ისეთი ჩინურ-ჰონკონგური ჩაატარა თავისი ბაფეტებით და ცუკერბერგებით, რომ არ ვიცი. ანა, წარმატებულ ეთერს გისურვებ, მე მგონი კოლაში ძალიან ბევრი ახალი ამბავი გვექს. ბიზნეს სიახლეები ძალიან საინტერესო ამბები გელოდებათ, ასე რომ სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. ინვესტორთა საბჭო უცხოელებზე მიწის მიყიდვის კანონპროექტის დასრულებას ივნისისათვის ელოდება. EBRD-ის რეგიონული დირექტორის ბრუნო ბალვანერას თქმით, ეს არის კაცრი მიდგომა, რაც დღეს არსებობს და მეტი მოქნილობა იქნება საჭირო. ამისთვის ბალვანერა განმარტავს, რომ საჭიროა გამონაკლისების დადგენა კანონის დონეზეც. როგორც იცით, აიკრძალა უცხოელებზე მიწის მიყიდვა. მსგავსი პრაქტიკა არა მხოლოდ საქართველოში, არამედ სხვა ბევრ ქვეყანაშიც არის, თუმცა ეს მკაცრი მიდგომაა, რადგან მეტი მოქნილობაა საჭირო. ამიტომ საჭიროა გამონაკლისების დადგენა კანონის დონეზე. ინვესტორთა საბჭო მუშაობს პარლამენტთან და მთავრობასთან ერთად, თუ რა შემთხვევაში უნდა დადგინდეს გამონაკლისები უცხოელებისთვის. დისკუსიები ისევ მიმდინარეობს, ველოდებით, რომ ინვესტორთა საბჭო შემდეგ შეხვედრებამდე, რომელიც ივნისში ჩატარდება, გარკვეულ შეთანხმებამდე მივალთ. საქართველოს ეკონომიკა მომავალ წელს 4.7%-ით გაიზრდება. ეს უკვე BMG-სთან საერთაშორისო სარეიტინგო კომპანია Standard & Poor's-ის წარმომადგენელმა რუსეთსა და დსთ-ს ქვეყნებში გააკეთა. ის ასევე ამბობს, რომ საქართველო უკვე შესამჩნევია გლობალურ ინვესტორებს შორის.
საქართველო უკვე შესამჩნევია გლობალურ ინვესტორებს შორის, მისი მთავარი გამოწვევაც დღეს ესაა. აქ დიდი ხანია მუშაობ და რამდენიმე კომპანიას ვანიჭებთ რეიტინგს. მათ შორის ხდება ქვეყნისთვის სუვერენული რეიტინგის მინიჭება, რომელიც დღეს BB მინუსის დონეზეა. ფიქრობთ, საქართველო პოზიტიურ ისტორიას ყვება, რეიტინგი სტაბილურია. ჩვენი პროგნოზით მიმდინარე წელს ეკონომიკა 4%-ით გაიზრდება, მომდევნო წელს კი მშპ-ის ზრდა 4.7%-მდე დაჩქარდება. უნდა ვიყოთ ძალიან ფრთხილები, როდესაც საუბარია საბანკო სექტორზე. ასეთი იყო შეფასება PMCG-ის ხელმძღვანელის მხრიდან ლექსო ალექსიშვილისგან ახალი საბანკო რეგულაციების შესახებ, რომელიც მოსახლეობის ნაწილს სესხებზე ხელმისაწვდომობას უზღუდავს. შეფასებები საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებით გუშინ ბრუნო ბალვანერამაც გააკეთა. ვფიქრობ, რომ ძალიან ფრთხილად უნდა ვიყოთ ამ თვალსაზრისით და არ ვფიქრობ, რომ ზედმეტი რეგულაცია აქ ეფექტს გამოიღებს. პირიქით, მე ვფიქრობ, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ ძალიან ფაქიზები, ძალიან ფრთხილები იმასთან დაკავშირებით, როცა საუბარი არის საბანკო სექტორზე და შემდგომ უკვე საბანკო სექტორის მხრიდან რეალურ სექტორზე, ბიზნესზე ზეგავლენის თვალსაზრისით. მე გამიჭირდება კონკრეტულად თითოეული მათგანი შევაფასო, ზოგადად არ მგონია, რომ ზედმეტ რეგულაციას აქვს აზრი, პირიქით, რეგულაცია მიმაჩნია, რომ არის ერთ-ერთი შემზღუდავი ფაქტორი ეკონომიკური ზრდის. ელმავალმშენებლის ქონების ნაწილი საქართველოს ბანკის მფლობელობაში გადავიდა. გადაწყვეტილება ამის შესახებ კომპანიის 87%-ის მფლობელმა სებ-ის ლოკო ტრანს კომპანი მიიღო. საუბარია თბილისში გურამიშვილის ქუჩის 84 ნომერში მდებარე მიწის ნაკვეთებსა და მასზე განთავსებულ უძრავ ქონებაზე. გადაცემული ქონება რამდენიმე 1000 კვადრატული მეტრია. როგორც ელმავალმშენებელში განმარტავენ ქონების გადაცემას დროებით რეჟიმში მოახდენენ, რომელიც გარკვეული დროის შემდეგ კომპანიას უკან დაუბრუნდება. თბილისის მეტროს განახლებული მოძრავი შემადგენლობები მოემსახურება 15 მაისიდან საბურთალოს ხაზზე მოსახლეობას 2-3 ვაგონიანი განახლებული მოძრავი შემადგენლობა მოემსახურება. ვაგონები სატრანსპორტო კომპანიის მფლობელობაში არსებული ელექტრომოძრავი შემადგენლობის სარემონტო ქარხანაში განახლდა. კახა კალაძე მედიის წარმომადგენლებთან ერთად ამ ვაგონებით მეტროს სადგურ დიდუბემდე იმგზავრა. მოდერნიზაციის ფარგლებში კი აღნიშნა, რომ შეიცვალა მემანქანის კაბინის ფორმა, გაიზარდა მისი მოცულობა, რამაც დამატებითი სივრცე შექმნა. ასევე კაბინა აღიჭურვა თანამედროვე ტიპის მართვის პულტით. შეცვლილია ვაგონების გარე და შიდა დიზაინიც და ფერებიც. სალონში კი ძველი სანათები ახალი დიოდური სანათებით ჩანაცვლდა. ვაგონებში ასევე დამონტაჟებულია შიდა და გარე კამერებიც. მგზავრების კომფორტულად გადაადგილებისათვის კი ვაგონებში სპეციალური მონიტორები და მობილური მოწყობილობების დასატენი USB შესაერთებლები დამონტაჟდა. ძველი ტიპის მექანიკური დეტალების სრულად არის თანამედროვე სტანდარტების მიკროპროცესორული სქემებით აღჭურვილი. საქართველოს შრომის ბაზარზე მოთხოვნა დაბალი და საშუალო კვალიფიკაციის მქონე კადრებზეა. ამის შესახებ სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ ევროკავშირის დახმარებით ვაკანსიების მონიტორინგის შესახებ ჩატარებულ კვლევაშია საუბარი. კვლევა ქვეყანაში პირველად ჩატარდა და ის 2017 წლის ნოემბერში დაიწყო. ამ კვლევის შედეგებით ირკვევა, რომ მოთხოვნა პროფესიული განათლების მქონე სპეციალისტებზე შედარებით მაღალია რეგიონებში და განსხვავდება კონკრეტული რეგიონის სპეციფიკის მიხედვით. შეუსებელი ვაკანსიების უმრავლესობა კი მოითხოვს პროფესიულ განათლებას. ეროვნულ დონეზე უხეში განზოგადებით, რომ თქვათ, დასაქმების 58% სამუშაოს მაძიებლისაგან ითხოვს საბაზისო განათლებას, 25% პროფესიულ განათლებას, მხოლოდ 9% უმაღლეს განათლებას და 8% განათლებას მნიშვნელობას საერთოდ არ ანიჭებს. კვლევის შედეგების მიხედვით არსებობს რამდენიმე მიზეზი, რომელთა გამოც დამსაქმებლებს წარმოექმნებათ პრობლემები ვაკანსიების შევსებასთან დაკავშირებით. კანდიდატებს ან არ გაუვლიათ შესაბამისი ტრენინგები და აკლიათ კვალიფიკაცია, ან რეგიონში არ არსებობს გარკვეული უნარჩვევების მქონე სამუშაო ძალა. მეორე მიზეზი კი, რომლის გამოც ვაკანსიების შეუსებელი რჩება, ეს მძიმე სამუშაო პირობები და შესაბამისად დაბალი ხელფასებია. მიუხედავად ამისა, დამსაქმებლები არ ზრუნავენ ამ ყველაფრის გაუმჯობესებასა და ცდილობენ დაიქირავონ კანდიდატები დაბალი კვალიფიკაციით და შეარჩიონ ისინი სხვადასხვა რეგიონებიდან.
ანაკლის სპორტთან მისასვლელი ინფრასტრუქტურის საპროექტო დოკუმენტაციის მოსამზადებლად ტენდერი კიდევ ერთხელ გამოცხადება. ამის შესახებ BMG-სთან ქსების დეპარტამენტის ხელმძღვანელი და ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილე აცხადებს. საუბარია 11 მილიონი ლარის ღირებულების ტენდერზე, რომელიც თებერვალში ერთხელ უკვე გამოცხადდა. თუმცა ერთ-ერთმა პრეტენდენტმა კომპანია GT-მ გზების დეპარტამენტი დისკრიმინაციაში და არაკონკურენტული გარემოს შექმნაში დაადანაშაულა. კომპანიის პრეტენდენტების გამოცდილების კუთხით არსებულ მოთხოვნებს უკავშირდებოდა. ირაკლი ქარსელაძე კი ამბობს, რომ ტენდერი ხელახლა გამოცხადდება და ახალი სატენდერო მოთხოვნები პრეტენზიების საბაბი აღარ გახდება. სახელმწიფო მხრიდან აღებული ვალდებულებების შესრულების ვადებთან დაკავშირებით კომენტარი ანაკლიასითის აღმასრულებელმა დირექტორმაც გააკეთა. საუბარი იყო გამოცდილების არეალზე. ამ შემთხვევაში ჩვენ მაღალი ინტერესიდან გამომდინარე კიდე სხვა დაზუსტებების გათვალისწინებით, რა თქმა უნდა, მივიღეთ ის გადაწყვეტილება, რომ ხელახლა გამოცხადდება და ამ შემთხვევაში ვფიქრობთ, რომ აღუქმული იქნება ყველა, ასე ვთქვათ, საპრეტენზიო საბაბი და რეალურად შედეგად მივიღებთ გამარჯვებულ ღირსეულ კომპანიას, რომელიც მოახდენს ამის პროექტებს. ჩვენ გვაქვს ერთი და იგივე ვადები, ესე რომ ვთქვათ, რა თქმა უნდა, თუ პორტი აშენდა და გზა და რკინიგზა არ იქნება, შესაბამისად ეს ვერ დაუკავშირდება ეროვნულ ინფრასტრუქტურას, ამიტომ ამის გარეშე წარმოუდგენელი არის. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან მჭიდროდ თანამშრომლობთ ინფრასტრუქტურის სამინისტროსთან და ეკონომიკის სამინისტროსთან, რათა ამ ესე რომ ვთქვათ, დათმულ ვადებში, როგორც ჩვენი მხრიდან პასუხისმგებლობა, რაზეც გვაქვს აღებული შევასრულოთ, ასევე სახელმწიფოს მხრიდან მოხდეს ამ ინფრასტრუქტურული პროექტების განხორციელება. 2015-17 წლებში ხე-ტყის უკანონო ჭრის შედეგად გარემოსათვის მიყენებული ზიანი 8 მილიონ ლარად შეფასდა, ხოლო დაკისრებული ჯარიმა 2 მილიონ 800.000 შეადგენდა. ეროვნული სატყეო სააგენტოს მიერ 2017 წლის 10 თვეში ხე-ტყის უკანონო ჭრის 2110 ადმინისტრაციული და 795 სისხლის სამართლის ფაქტია გამოვლენილი. წინა წლებში სტატისტიკასთან შედარებით სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნის მქონე ჭრა თითქმის გაორმაგებულია. რაც შეეხება დაკისრებული ჯარიმების ოდენობას 2017 წლის 10 თვეში 620.800 ლარი შეადგინა, ხოლო 2016 წელს მთელი წლის განმავლობაში მხოლოდ 416.000 ლარის ჯარიმა გაიწერა. 2015 წელს ჯარიმების ოდენობა 393.600 არ აღემატებოდა. კვლევა საქართველოს ღია მონაცემების ლაბორატორიის მიერ არის ჩატარებული. და უფრო ჩაშლილ სტატისტიკას რომ მივყვეთ, ბოლო 2 წელში ხე-ტყის უკანონო გაშახვის ყველაზე მეტი შემთხვევა კახეთშია დაფიქსირებული 4823. მეორე ადგილს სამცხე-ჯავახეთი იკავებს 3264 შემთხვევით. მესამეზე კი იმერეთია 2239 უკანონოდ გაჩეხილი ნარგავით. ხე-ტყის უკანონო ჭრას სატყეო სააგენტოსთან ერთად გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტიც აკონტროლებს. გამოვლენილ დარღვევებს შორის არის დაცულ ტერიტორიებზე გაჩეხილი ნარგავების უკანონო ჭრის ფაქტებიც. დანაშაულის ყველაზე მეტი შემთხვევა კი ბორჯომ-ხარაგაულის ეროვნულ პარკში ფიქსირდება. თბილისის ეროვნულ პარკში 38 ხე მოიჭრა, ალგეთის ეროვნულ პარკში 23, ხოლო კოლხეთის ეროვნულ დაბლობზე და იქ მდებარე პარკში 14 ხე. სულ ბოლო 3 წელში დაცულ ტერიტორიებზე ხე-ტყის უკანონო ჭრის 350 ფაქტია დაფიქსირებული, მათ შორის 120 შემთხვევა გასული წლის დასაწყისიდან ოქტომბრამდე პერიოდში მოხდა, რისთვისაც 115.000 ლარის ოდენობის ჯარიმა გამოიწერა. კახეთისა და ახმეტის რაიონის 5 საბავშვო ბაღში 1100 ლარით ჯარიმა გამოიწერება. მიზეზი კვების ბლოკებში აღმოჩენილი კონკრეტული შეუსაბამობებია. BMG-სთან სურსათის ეროვნული სააგენტოს კახეთის რეგიონული სამმართველოს უფროსი ინსპექტორი ამბობს, რომ 5-ვე ბაღს დარღვევების აღმოფხვამდე საწარმოო პროცესი შეუჩერდა. საუბარია საგარეჯოს რაიონის სოფლების კაგაპეთის და დიდი ჩაილურის, ასევე ახმეტის რაიონის სოფლების აწყურის, ქვემოალვანის და ფიჩხოვანის საბავშვო ბაღებზე. როგორც ნანა ახალმოსულიშვილი განმარტავს, სამზარეულოებში დარღვეული იყო ვენტილაცია, რის გამოც კედლებზე ოფის ნაწილაკები ჩნდებოდა და იყო მათი საკვებში მოხვედრის რისკი. სურსათის ეროვნული სააგენტოს კახეთის რეგიონულ სამმართველოში განმარტავენ, რომ წლის მეორე ნახევარში სხვა რაიონების საბავშვო ბაღებით შემოწმდება. ასე იყო ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი, წინ საავტო მიმოხილვა გველოდება და ამის პროგნოზით ძალიან მალე დაგებრუნდებით.
ანას მადლობა. ლარი 2.53 თეთრის ნიშნულზეა, იგი კიდევ მან გაიმყარა პოზიციები დოლართან მიმართებაში, როგორც მოსალოდნელი იყო. ევრო 2 თეთრზე მეტით გაიაფთა და მისი შეძენა უკვე 2 ლარად და 90 თეთრად არის შესაძლებელი. გაუფასურებულია ლირაც, თურქული ლირა 55 თეთრი ღირს და ფუნტ სტერლინგის ფასი 3 ლარი და 29 თეთრია. იმდენად წლის აპრილში საქართველოს სახელმწიფო ვალის მოცულობა 208 მილიონი ლარით არის გაზრდილი და მან ჯამში 16 მილიარდ 600 მილიონი ლარი შეადგინა. დოლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 54 მილიონი დოლარით არის შემცირებული, მაგრამ ლარის კურსის გაუფასურების გამო ლარში გამოსახული საგარეო სახელმწიფო ვალი 118 მილიონი ლარით გაიზარდა. აპრილში საშინაო სახელმწიფო ვალი 90 მილიონი ლარით გაიზარდა. ასევე 30 აპრილის მდგომარეობით საგარეო სახელმწიფო ვალი 12 მილიარდ 900 მილიონი ლარი გახლავთ და აქედან ხოლო საშინაო სახელმწიფო ვალი 3 მილიარდ 600 მილიონი ლარია. საქართველოს საგარეო სახელმწიფო ვალი 72% საერთაშორისო ორგანიზაციებზე მოდის, მათ შორის საქართველოს ყველაზე დიდი ვალი 4 მილიარდ 700 მილიონი სწორედ მსოფლიო ბანკის მიმართ აქვს. ქვეყნების მიხედვით კი საქართველოს ყველაზე მეტი ვალი კვლავ რჩება ანგელა მერკელის არა გერმანიის 720 მილიონი ლარი, შემდეგ მოდის იაპონია 532 მილიონი ლარი, თან ლარებში ითხოვენ ვალს. საქართველოს სახელმწიფო ვალი მთლიანი შიდა პროდუქტის მიმართ დაახლოებით 53%-ია, 2016 წელს აღნიშნული მაჩვენებელი მთლიანი შიდა პროდუქტის 44.4% იყო, ხოლო 2012 წლის ბოლოს ეს ნიშნული 32.6%-ზე იყო შეჩერებული. სავალუტო ფონდის მონაცემებით კი სამხრეთ კავკასიის და ცენტრალური აზიის ქვეყნებში საქართველოში პრობლემური სესხების ყველაზე დაბალი წილია. და ორგანიზაციის გამოქვეყნებული მიმოხილვის მიხედვით პრობლემური სესხები საქართველოში 20%-ზე ნაკლებია, სომხეთში 20%-ს აჭარბებს, აზერბაიჯანში თითქმის 40%-ს აღწევს, ყაზახეთში დაახლოებით 45%-ია, ტაჯიკეთში 60%, სტატისტიკა უზბეკეთს და თურქმენეთს არ მოიცავს ჯერჯერობით, წყობა იქ სულ პრობლემებია ამ პირიქით, საერთოდ არ არის პრობლემა. სავალუტო ფონდის ანგარიში ასევე ასახულია ეროვნული ბანკის მონაცემებით, რომელიც საიტზე გამოქვეყნებული სტატისტიკის მიხედვით ეგრეთ წოდებული უმოქმედო სესხების წილს ითვლის, რომელიც საქართველოში ასევე იკვლევს, თუ ჩარშანწინონ 2016-ის პირველ კვარტალში ასეთი სესხები 8.6% შეადგენდა, 2017-ში პირველ კვარტალში 7%-მდე, ხოლო წელს პირველ კვარტალში 5.5%-მდე არის შემცირებული. დავტყვეთ ამინდის პროგნოზით და ანა ლაპიაშვილით გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციებზე დაყრდნობით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ საქართველოში ამინდი განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელია დროგამშვიდობით ღრუბლიანობის მომატება, ზოგან ხანმოკლე წვიმას ველოდებით ელჭექით და აღმოსავლეთ საქართველოში შესაძლოა იყოს სიტყვა. ციქრონებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 26 გრადუსი იქნება, ბათუმში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 26 გრადუსი დაფიქსირდება, ქობულეთში 25, ფოთში ასევე 25, ქუთაისში 28 გრადუსი იქნება. ზუგდიდშიც 28 გრადუსი ამოსალოდნელი, ოზურგეთში 27, ონში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმას ველოდებით და 24 გრადუსს, გორში უნალექოდ ჩაევლის დღე და 28 გრადუსი იქნება, ცხინვალში 27 გრადუსი დაფიქსირდება და მარნეულში 28. აქაც დღის მეორე ნახევარში ხანმოკლე წვიმას ველოდებიან. რუსთავში შესაძლოა იწვიმოს დღის მეორე ნახევარში და მაქსიმალური ტემპერატურა იქნება 28 გრადუსი, ახალციხეში 26 გრადუსი დაფიქსირდება, წვიმასთან ერთად ელჭექიც მოსალოდნელია საღამოსკენ, ბორჯომშიც მცირე ნალექი იქნება და მაქსიმალური ტემპერატურა 27 გრადუსს მიაღწევს, ბაკურიანში ჰაერი 20 გრადუსამდე გათბება და წვიმა და ელჭექი არის მოსალოდნელი ხანმოკლე დროით, ახალქალაქში 18 გრადუსი იქნება და აქაც დღის მეორე ნახევრიდან იწვიმებს. სტეფანწმინდაში საღამოსკენ წვიმაა მოსალოდნელი და აქაც 18 გრადუსი დაფიქსირდება, თელავში 28 გრადუსამდე თბება ჰაერი და იწვიმებს დღის ბოლოს. თბილისს რაც შეეხება დროგამშვიდობით ღრუბლიანობა მოიმატებს დედაქალაქში დღის მეორე ნახევრიდან. ხანმოკლე წვიმა ელჭექით არის მოსალოდნელი, ცვალებადი მიმართულების ქარი იქროლებს და ტემპერატურა მაქსიმუმ 28 გრადუსს მიაღწევს.
ერთადერთი რასაც დავამატებ არის ის, რომ საქართველოს ტერიტორიულ წყლებში ნატოს მუდმივმოქმედი მეორე საზღვაო შენაერთი შემოვიდა. მის შემადგენლობაში შედის საფლაგმანო ხომალდი HMS Duncan-ი, ეს დიდი ბრიტანეთია. TCG გემლიკი თურქეთიდან, BGS დრასკი ბულგარეთის და RC რეგელე ფერდინანდი რუმინეთის ფლოტილიიდან ნატოს მუდმივმოქმედ მეორე შენაერთს კომოდორი მაიკლ უტლი ხელმძღვანელობს. ნატოს მუდმივმოქმედი მეორე საზღვაო შენაერთის ხომალდები ფოთის პორტის ნავმისადგომში 18 მაისამდე დარჩებიან და საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს სანაპირო დაცვის დეპარტამენტთან ერთად სხვადასხვა სწავლებასა და წვრთნებში მიიღებენ მონაწილეობას. აკიდაკვირდით, რომ წინ საკმაოდ საინტერესო ამბები და სტუმრიანობა გელით ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. კიდევ ერთხელ ვნახოთ ჩვენი სტუმრების, სპიკერების და თემების ჩამონათვალი და სულ მალე გიბრუნდებით ჩვენს პირველ სტუმართან ერთად. 16 მაისს დილას საქმიანად იწყებენ გიორგი ჩერქეზიშვილი, გიორგი შამათავა, უჩად ძიმისტარაშვილი, მარიამ ადამიანის სტუმარი, საზა შენგელია იქნება. სოფლიო როგორც ასეთი, ალექსი პეტრიაშვილთან ერთად 4 შაბათის ტრადიცია გრძელდება. დილა საქმიანია TV Pirveli-ზე. თბილისში G Motors-ის ავტომობილების მომსახურების ქსელი გაიხსნა, რომელიც სტარტს ერთიანად 3 სერვის ცენტრით იღებს. კომპანიის დამფუძნებლების ინფორმაციით, ეს მხოლოდ დასაწყისია და მომავალში სწრაფი განვითარების რამდენიმე ეტაპზე უწყვეტად მომხმარებლებისათვის განსაკუთრებით მნიშვნელოვან პირობებს იაფ, სწრაფ და საიმედო მომსახურებას აანონსებენ. მასპინძლობთ გიორგი შამათავას, G Motors-ის გენერალურ დირექტორს. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. 3 სერვის ცენტრი ერთად არ არის პატარა დასაწყისი. დავიწყოთ იმ რა ლოკაციები შეარჩიეთ და რატომ გაწყვეტ რომ ერთდროულად 3 ვთქვათ სერვის ცენტრი შემოსულიყავით ბაზარზე. პირველ რიგში მივესალმები თქვენს მაყურებელს. მინდა აღვნიშნო რომ პირველ რიგში რაც არის ხაზგასასმელი და ჩვენთვის საამაყო ის არის რომ დაახლოებით 8 თვის წინ გაჩნდა 100%-ით ქართული იდეა და შემდეგ 100%-ით ქართული ინვესტირება მოხდა ჩვენი მხრიდან და ჩვენი პარტნიორების მხრიდან. კომპანია G Motors-ის იდეა გაჩნდა და დაახლოებით 8 თვის წინ დავიწყეთ ჩვენ 3 ლოკაციაზე ერთდროულად აღნიშნული სერვის ცენტრების შექმნა. ლოკაციები არის ქალაქ თბილისი, ქავთარაძის ქუჩა, რომელიც ოდიდგანვე არის ამ მიმართულებით დატვირთული თბილისში. მეორე ლოკაცია არის თბილისში გობრონიძის ქუჩა, რომელიც ასევე არის საკმაოდ დიდი ტრაფიკის გამტარებელი ქუჩა და სანაპიროზე მარშალ გელოვანის 1 ნომერში. ლოკაციები იქნა შერჩეული, რა თქმა უნდა, იმ ტრაფიკიდან გამომდინარე, რომელიც ამ ლოკაციებზეა, ან ჩვენი მთავარი პრიორიტეტი იყო მოსახლეობის რაოდენობა და იმ კორპორატიული პოტენციური კლიენტების რაოდენობა, რომლებიც აღნიშნულ ლოკაციებთან იქნებოდნენ ახლოს. ანუ ტრაფიკი იყო დათვლილი, იყო რაღაცა ისტორიული, ეგრეთ წოდებული მემკვიდრეობითი მომენტი და მხოლოდ ამ პრინციპით შეიგო, რაღაც კვლევა უძღვოდა, ხო? ეს იყო ჩვენი მთავარი მოსავალი წერტილი, ასე ვთქვათ, ჩვენს გუნდს ზოგადად ორი სიტყვით ვიტყვი G Motors-ის იდეის შესახებ, ჩვენს გუნდს ამ მიმართულებით მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს. ჩვენ სხვადასხვა კომპანიებში ტოპ მენეჯერის პოზიციებზე მუშაობდით სხვადასხვა საერთაშორისო ფრანჩაიზებში, რომელიც საქართველოში არის ან იყო წარმოდგენილი. აქედან გამომდინარე ჩვენ მაქსიმალურად გამოვიყენეთ ყველა ის ცოდნა, კვლევა და ასე შემდეგ, რომელიც იყო ჩვენს ხელთ და ეს იყო მთავარი მიზეზი, ასე ვთქვათ, ლოკაციების შეშეშება. ხარ აღნიშნეთ, რომ მაგათად ქავთარაძის შემთხვევაში, სადაც ისედაც ბევრი მსგავსი მომსახურების პოვნა შეიძლება და ძირითადად მოდით ვთქვათ, რომ შეჩვეულ ვთქვათ მომსახურების ცენტრებში მიდიან ხოლმე მომხმარებლები. რატომ და რითი იქნება გამორჩეული G Motors-ი იმისათვის, რომ კლიენტები მოიზიდოს რეალურად, იმიტომ რომ როგორც აღნიშნე, ყოველთვის მიდის მომხმარებელი იმ ადგილას, სადაც მიჩვეულია ნაცნობი ადამიანი მუშაობს და ასე შემდეგ, თუ კი ირჩევს ასეთ ვთქვათ მომსახურებას. კი ბატონო, სიმართლე რომ გითხრათ, ზუსტად თქვენი კითხვა იყო ჩვენი იდეა, ჩვენი ასე ვთქვათ, შერჩევისას მთავარი პასუხი.
პასუხი, იმიტომ რომ ჩვენს გუნდს მიაჩნია რომ სწორედ იქ უნდა ვიყოთ, სადაც აღნიშნული იმ ტერიტორიებზე უნდა ვიყოთ, სადაც აღნიშნული სფეროში არის საკმაოდ ბევრი სხვადასხვა კომპანია დაკავებული, ჩვენ არ გვეშინია კონკურენციის და პირიქით ძალიან გვიხარია, რაც უფრო მეტი კონკურენცია იქნება. უპირატესობა შემიძლია ჩამოვთვალო. პირველ რიგში თვითონ იდეა G-Motors-ის ისევ იდეისკენ მივდივარ, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ჩვენი უპირატესობა მთავარი სწორედ იმ იდეაშია, რაც ჩვენ შევქმნით, უმეტესად ორგანიზებულ ავტოსერვისებში, რომელიც საქართველოშია წარმოდგენილი, ჩვენ ვხედავთ ან ექსკლუზიურობას სხვადასხვა საერთაშორისო კომპანიის, ან ფრანჩაიზებს, რომელიც იწვევს სხვადასხვა შეზღუდვებს პროდუქციის თუ მომსახურების ასორტიმენტის კუთხით. ჩვენ შევქმნით 100%-ით ქართული ბრენდი, ყველაზე მეტი დრო და ენერგია დაუთმეთ ისევე როგორც რესურსები თვითონ ბრენდბუქის შექმნას და G-Motors-ში გავაერთიანეთ თითქმის ყველა პროდუქტი სხვადასხვა სეგმენტში, რომელიც კი შეიძლება იყოს ამ მიმართულებით წარმოქმნილი. თქვენ მომსახურებით ყველა ტიპის, ყველა მარკის ავტომობილს, როგორც მივხვდი, ამსაუბნი და რა სერვისები იქნება მასში გაერთიანებული? ესე იგი, ჩვენთან არის ყველა სახის ექსპრეს მომსახურება, რაც გულისხმობს, რომ ნებისმიერი სახის პროდუქტი ან მომსახურება, რომელიც კი ესაჭიროება ავტომობილს, მოტოციკლს, მოპედს პერიოდულად, ისევე როგორც მარტივი საწვავის ჩასხმა, შესაძლებელი იქნება ჩვენთან აღნიშნული პროდუქტები ახლით შეიცვალოს, შეიძინონ ეს პროდუქტები და გაუწიოთ შესაბამისი მომსახურება. შეძენასაც ადგილზე მოახერხებენ? რა თქმა უნდა, ჩვენ სამივე ლოკაციაზე ერთი და იგივე მომსახურება და ერთი და იგივე სამივე ლოკაციაზე ამ ეტაპზე რაღაც სათავო ოფისივით გამოყავთ რომელიმე. ესე იგი, სათავო ოფისივით გამოვყოფთ ქავთარაძის ობიექტს, იქიდან გამომდინარე, რომ არის ძალიან დიდი შოურუმი წარმოდგენილი, დამატებით ინოვატორები ვიყავით და პირველები ბაზარზე, რომლებიც ქავთარაძის ობიექტზე იმ ფართიდან გამომდინარე, რომელიც ადგილზე ქონდა შევქმნით, საკმაოდ დიდი მოსაცდელი არეა, რომელშიც მომხმარებელს თავასობთ ბილიარდს მაგალითად, რომელიც ძალიან ლამაზად გამოიყურება, ძველ საბჭოთა მანქანაში ჩავდეთ ეს ბილიარდი, ბავშვთა მოსაცდელს, სადაც ჩვენი მომხმარებლების შვილებს შეეძლებათ, რომ სხვადასხვა მანქანების აპარატებზე ითამაშონ ამ პერიოდში, უახლოეს პერიოდში მოგეხსენებათ მსოფლიო ჩემპიონატი იქნება და თავაზობთ მომხმარებლებს იმ პერიოდებში, როცა ფეხბურთი შეიძლება რომ ერთად ნახოთ, ვუყუროთ დიდ ეკრანზე, საკმაოდ დიდ ტერიტორიაზე ფეხბურთს და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე, მე ვფიქრობ, რომ ესეც იყო სიახლე და ჩვენ შევქმნით დისკომფორტი, რაც დროს უკავშირდებოდა და ლოდინს ეს მომენტიც მოხსნილი. კი ბატონო, ან ჩვენთან შემოსული მომხმარებლები ამ ეტაპისთვის უკვე 10 მაისს გავიხსენეთ ჩვენ და ამ ეტაპისთვის დაახლოებით საშუალოდ არის 50-60 მომხმარებელი დღეში, მინიმუმ ნახევარი საათიდან 40 წუთი ესაჭიროება მას იმისთვის, რომ ჩვენ შევუკეთოთ მას თავისი ავტომობილი ან შეუცვალოთ ძველი ნაწილები ახლით. მაქსიმალური დრო არის დაახლოებით 2 საათი, იმიტომ რომ ჩვენ თვითონვე ჩვენს პაკეტში შევშოვებთ. უმეტესობა გათვლილი არის მამაკაც მძღოლებზე. არა მარტო მამაკაც მძღოლებზე, პირიქით თქვენ რომ ნახოთ ჩვენი ბრენდბუქი საერთოდ მთავარი მოწინავე ფერები არის ყვითელი და იასამნისფერი, რაც უფრო მეტად ქალბატონებზე იყო გათვლილი. ჩვენ გვაქვს არაერთი გასართობი, ისევე როგორც მაგალითად ჟურნალები, სხვადასხვა გასართობი, ასე ვთქვათ, დროის გასაყვანი აქსესუარები ქალბატონებისთვის. ჩვენ არა მარტო ეს დაყოფა გავაკეთეთ, ჩვენ ვართ ამ ტერიტორიაზე პირველები, ვინც დააყენა ელექტროდამტენი და სრულიად უფასოდ მომსახურებით და ეს პირადად ჩვენი კომპანიის გადაწყვეტილება იყო, რომ ელექტრომობილებზე იმუხტება ელექტრომობილები. უფასოდ დამუხტვა, კი ბატონო, ასევე გვაქვს რა თქმა უნდა სერვისები ელექტრომობილებისთვის. ზუსტად აი დღეს კარგად დაემთხვა, რომ დღეს დავამატეთ მოპედები და დღეიდან გაიყიდება G-Motors-ის სერვის ცენტრებში სხვადასხვა სახის მოპედები, ისევე როგორც ძალიან ხელმისაწვდომი, კარგი ბრენდები, ასევე პრემიალური პროდუქტები, რომლებსაც ვთავაზობთ ჩვენს მომხმარებლებს. თუმცა, ბოლოსკენ რეზუმირება რო გავაკეთოთ, გიორგი, თქვენი მთავარი გზავნილი გარდა 3 ახალი ლოკაციისა არის ის, რომ ბრენდებზე მიუხედავად იმისა, რომ თქვენი ჯგუფი ძალიან ბევრ ფრანჩაიზინგს და ფრანშიზას ფლობს, ყველანაირი შეზღუდვა მოხსენით ფაქტიურად და ნებისმიერი მარკის ავტომობილს ემსახურებით. კი ბატონო, ზუსტად ეს არის, რომ ჩვენ ნებისმიერი პროდუქტის მიმართულებით და ნებისმიერი მომსახურების კუთხით მოხსენით ყველანაირი შეზღუდვა. აქედან ეს იყო ზუსტად იდეა, რომ ჩვენ გვეთანამშრომლობთ, ისევე როგორც ჩვენი კომპანია არის დაკავებული იმპორტით ამ პროდუქტების, ასევე ჩვენ თანამშრომლობთ არაერთ ადგილობრივ
იმპორტიორთან, რომელიც არის ჩვენი ოფიციალური დილერი, ასე ვთქვათ, და მათგან ვღებულობთ ამ პროდუქტებს, რაც ასევე ფიქრობ და ჩვენი გამოცდილებით არის საქართველოსთვის სიახლე, იმიტომ რომ უმეტეს შემთხვევაში ამ სფეროში იყო შემდეგი პროცესი, რომ ადამიანები ახდენდნენ იმპორტს და მერე ამ იმპორტული პროდუქტის თავისივე ლოკაციებზე გაყიდოს. ჩვენ შევქმნით და ყველაზე დიდი დეპი, ასე ვთქვათ, და ყველაზე დიდი ნიშა იყო დარჩენილი რიტეილში, სადაც შეიძლებოდა რომ პროდუქტი გაყიდულიყო. აქედან გამომდინარე ჩვენ შევქმნით ლოკაციები, სადაც ნებისმიერ იმპორტიორს შეუძლია დავსვამ სანამ დავასრულებ, თქვენ ახსენეთ ექსპრეს მომსახურება, გრძელვადიან მომსახურებას, რაც შეეხება მაგალითად როგორც არის მანქანების შეღებვა, სხვადასხვა მსგავსი ტიპის მომსახურებები ამ სერვისის დამატებას თუ აპირებთ? ჩვენი ზოგადად იდეა არის რომ ვაკეთოთ ყველაფერი ახალი და ზოგადად ვემხრობთ იმას რომ რაც შეიძლება მალე განახლდეს ავტოპარკი. აქედან გამომდინარე ჩვენ ავირჩიეთ გვეკეთებინა მხოლოდ მომსახურების და ახალი პროდუქტებით შეცვლის სერვისი. ჩვენ ახლავე გარანტირებით შემიძლია ვთქვა რომ არასოდეს არ დავამატებთ აღდგენას პროდუქტების, შეკეთებას და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე ეს არ არის ჩვენი პროფილი და წარმატებები გიორგი, წარმატებები ჯიმ. დიდი მადლობა, დიდი მადლობა წარმატებები თქვენ. გიორგი შამათავა იყო ჩვენთან ერთად, იგი ჯიმოთორსის გენერალური დირექტორია. ჩვენ ბევრჯერ მოგიყვებით კიდევ ამ კომპანიის წარმატებების შესახებ. ამასობაში კი ვიდრე სტუმარს გავაცილებთ, მარველის ახალმა შურისმაძიებლებმა სრულად ყველა რეკორდი მოხსნა მსოფლიოში შემოსავლების მიხედვით. თურქული ლირა ამასობაში გაუფასურების ახალ მაქსიმუმზეა. მოდი ერთად მოვისმინოთ ლევან თაღიაშვილის უცხოური ამბების კოლაჟს. საერთაშორისო სავალუტო ფონდის ხელმძღვანელმა კრისტინა ლეგარდმა განაცხადა, რომ გაზრდილმა პროტექციონიზმმა შეიძლება გლობალური ეკონომიკური ზრდა შეაჩეროს, რადგან ჯანსაღი განვითარება სწორედ ვაჭრობაზე დგას. მისი თქმით, მრავალმხრივი სავაჭრო სისტემა გასაახლებელია და შეცვლას საჭიროებს. შეგახსენებთ, რომ რამდენიმე თვის წინ ამერიკამ და ჩინეთმა ერთმანეთის საწინააღმდეგო ტარიფები დააწესეს გარკვეულ პროდუქციაზე. თურქულმა ლირამ და აქციების ფასმა გაუფასურების ახალი რეკორდი დაამყარა. მას შემდეგ, რაც პრეზიდენტმა რეჯეფ თაიფ ერდოღანმა განაცხადა, რომ ის გეგმავს მონეტარულ პოლიტიკას გაცილებით პასუხისმგებლიანად მოეკიდოს შემდეგ თვეში არჩევნებში გამარჯვების შემთხვევაში. როგორც ჩანს, ეს ნაბიჯი ეკონომიკურ გუნდთან მისმა შეხვედრამ განაპირობა, რომლის მიხედვითაც გამოითქვა ვარაუდი, რომ ეროვნული ბანკი საპროცენტო განაკვეთს გაზრდიდა. იაპონური კომპანია Sony Music Entertainment-ი ცნობილი მულტფილმის Snoopy-ს დაახლოებით 9 აქციებს ყიდულობს. CNN მანის ინფორმაციით გარიგება დაახლოებით 185 მილიონი დოლარის ღირებულების იქნება. თუმცა ცნობილი მულტსერიალის გმირები, როგორიც არის Charlie Brown და Snoopy, არ შეიცვლება. შეგახსენებთ, რომ მულტსერიალი პირველად ეკრანებზე 1950 წელს გამოჩნდა და მას შემდეგ დიდი პოპულარობით სარგებლობს მთელს მსოფლიოში. მარველის ახალი ნამუშევარი შურის მაძიებლები კვლავ აგრძელებს რეკორდების დამყარებას. მიღწევების ახალი ტალღა მსოფლიოში ყველაზე დიდი ბაზრის, ჩინეთის გახსნის შემდეგ დაიწყო, სადაც პირველივე კვირას ფილმმა 200 მილიონი დოლარი გამოიმუშავა და ამჯერად ჩინეთის ბაზარზე მეორე ყველაზე მაღალ შემოსავლიან ნამუშევრად ითვლება გახსნის კვირაში. ამჟამად ფილმის ჯამური შემოსავალი 1,6 მილიარდ დოლარს შეადგენს. დიდ ბრიტანეთში ხელფასების რაოდენობა საგრძნობლად იზრდება. Bloomberg-ის მონაცემებით წინა წელთან შედარებით გამომუშავება ბონუსების ჩათვლით 2,9%-აა მომატებული. ეროვნული სტატისტიკის სამსახურის მიხედვით კი ინფლაციამ 2,7% შეადგინა. ამჟამად დიდ ბრიტანეთში უმუშევრობის დონე 4,2%-ია. სტარტაპ ეკოსისტემის გაუმჯობესებისთვის სტარტაპ კვირეული იწყება. გართობისა და დასვენებისთვის ჩამოსული ტურისტები უფრო მეტს ხარჯავენ მოგზაურობისას, ვიდრე, ვთქვათ, ნათესავების მოსანახულებლად ჩამოსულები. განხორციელებული ვიზიტებიდან კმაყოფილების ხარისხის შემოწმებისას ძალიან კმაყოფილი საქართველოსთან სტუმრად ყოფი ვიზიტორების 54% მოდის. მოკლედ ძალიან კმაყოფილი ყოლია 54%. და კიდევ ერთი აიცით, განსაკუთრებულად ვაკვირდები ხოლმე თქმის ყველა ახალ ამბავს, რომელსაც გიზიარებთ და გუშინ საღამოსკენ ეს ამ შემთხვევაში შემომრჩა ხელთ.
და საჭირო ჩავთვალე ყველას ცოდნოდა და იმედი მაქვს ყველას გაგახარეთ. ქიმიური ნივთიერება კროტით მოწამლული ბავშვები იაშვილის სახელობის ბავშვთა სამართლობიდან გაწერეს. ის პატარები არიან 5 და 9 წლის ბავშვები. ტოქსიკოლოგიურ დეპარტამენტში რომ კურნალობდნენ, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ 5 წლის გოგონამ და 9 წლის ბიჭმა ისინი სამართლობაში 9 მაისს შეიყვანეს და როგორც ცნობილია, ბავშვებმა ტკბილეულის ნაცვლად მილების საწმენდი ქიმიური ნივთიერება კროტი მიიღეს და ეს იყო, ასე ვთქვათ, მიზეზი უმძიმესი ინტოქსიკაციისა, ასე რომ ყველა ჯანზეა თქვენც იგივეს გისურვებთ, თქვენ შვილებთან და შვილიშვილებთან ერთად საქმიანი დილა გრძელდება და მე მგონია, რომ როცა რაღაცა ნეგატიურს გაუუშვებთ ინფორმაციას, რომ არ იქა კროტი და მთელი ამბავი და რაც თავარია ბავშვები გადარჩნენ, ესეც აუცილებლად მოვაუწყოთ ჩვენს მაყურებელს. ბედნიერი დღე კიდევ ერთხელ ყველას და ანა ვაპიაშვილი ბიზნესის და ეკონომიკის ახალი ამბების და სიახლეებით ჩვენთან ერთად არის ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ბედნიერ დღეს უსურვებ ჩვენს მაყურებლებს და ბიზნეს სიახლეებით განვაგრძობთ. საარსებო მინიმუმის მაჩვენებლები აპრილის თვეში უცვლელი დარჩა. საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მასალის მიხედვით შრომისუნარიანი ასაკის მამაკაცის საარსებო მინიმუმი მარტისთვის მსგავსად აპრილშიც 176 ლარი და 90 თეთრია. აღსანიშნავია, რომ 2017 წლის ამავე პერიოდთან შედარებით შრომისუნარიანი მამაკაცის საარსებო მინიმუმი 7 ლარით და 20 თეთრით არის გაზრდილი. უცვლელია საშუალო ოჯახის საარსებო მინიმუმიც და ის 296 ლარს და 70 თეთრს შეადგენს. ერთადერთი მცირე ცვლილება ორსულიანი ოჯახის ხარჯების მხრივ და ფიქსირდება ასეთი ფორმით 250 ლარის და 70 თეთრის შემადგენლობით სახელდება დღეს, რაც მარტისთვის მაჩვენებელზე 10 თეთრით მეტია. საქართველოს პრეზიდენტის ადმინისტრაციას ინოვაციებისა და ტექნოლოგიების სააგენტოს და TBC ბანკს შორის კი ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა, რომლის მიზანიც სტარტაპ ეკოსისტემის გაუმჯობესებაა ქვეყანაში. ამ მემორანდუმის ფარგლებში პარტნიორები ერთობლივ პროექტებს განახორციელებენ ინოვაციური და სამეწარმეო გარემოს ფორმირების ხელშეწყობის, სტარტაპების საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესების და ახალგაზრდების სამეწარმეო აქტივობების სტიმულირების მიმართულებით. მემორანდუმის გაფორმების შემდეგ პარტნიორებმა პირველი პროექტის სტარტაპ კვირეულის დაწყება დაანონსეს, რომელიც მაისის ბოლოს თბილისში და ივნისის ბოლოს უკვე ზუგდიდში ჩატარდება. ამ პროექტის მიზანია შეიქმნას სივრცე, სადაც სტარტაპ ეკოსისტემის მოთამაშეები ერთმანეთს გააცნობენ თავიანთ საქმიანობას და დაამყარებენ საქმიან კავშირებს. ხაზგასმელია, რომ ამ პროექტს ერთად ახორციელებს კერძო სექტორი და სახელმწიფო სექტორი და ყოველთვის კერძო სახელმწიფო სექტორის ერთობლივი ხედვა, ერთობლივი თანამშრომლობა არის ხოლმე გარანტია კიდევ უფრო მეტი წარმატების, განსაკუთრებით სტარტაპებისთვის, რომელიც მნიშვნელოვანი წყაროა ამავდროულად დასაქმების. TBC ბანკი უშუალოდ უკვე წელზე მეტი ახორციელებს პროგრამა სტარტაპებს, რომელიც არის ქვეყანაში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური პროგრამა და მოიცავს როგორც საბანკო პროდუქტებს, ეს იქნება ეს დეპოზიტი, ბარათი თუ სხვა, რომელიც მორგებულია სტარტაპებზე კონკრეტულად, ისე მოიცავს არასაბანკო საგანმანათლებლო კომპონენტებს. სწორედ ამ რესურსით, ამ ინსტრუმენტებით, ესე რომ ვთქვათ, ჩვენ შემოდივართ ამ მემორანდუმის კოოპერაციაში, ესე რომ ვთქვათ, და ვფიქრობთ, რომ ძალიან წარმატებული პროექტი გამოვა. ვფიქრობთ, რომ ჩვენი ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ შევძლებთ ის საინტერესო სერვისები, საინტერესო მომსახურებები და ის საინტერესო შეთავაზებები მოვამზადოთ სტარტაპებისთვის, რომელიც მათ უზრუნველყოფენ საბოლოოდ მაღალ ტექნოლოგიურ და გლობალურ პროდუქტებად. ისევ საქსტატის კვლევებს უნდა დაუბრუნდეთ. გუშინ გამოქვეყნებული რამდენიმე წლიანი კვლევის მიხედვით ვიზიტორების უდიდესი ნაწილი, თითქმის 38% საქართველოში დასვენებისთვის და გართობისთვის არის ჩამოსული, რაც მნიშვნელოვანია. ისიც აღსანიშნავია, რომ ჩამოსული ტურისტები უფრო მეტს ხარჯავენ მოგზაურობის დროს, ვიდრე მაგალითად ნათესავების მოსანახულებლად. მეგობრების ნათესავების სანახავად ჯამში ვიზიტორების 22% სტუმრობდა საქართველოს. ეს შეგვიძლია ავხსნათ იმითაც, რომ ქვეყანაში ვიზიტორების უდიდესი ნაწილი მეზობელი ქვეყნებიდან არის, მათ შორის რუსეთიდან. ტრანზიტი ანუ სხვა ქვეყანაში გადასვლის მიზნით კი ვიზიტორების 18% სარგებლობდა. თქვენ დაინახავთ, რომ შოპინგისათვის ასევე საქართველოში იმოგზაურა 9.5%-მა სრული ვიზიტორებისა, რაც დაახლოებით 9.5 მილიონს აღემატება. პროფესიული და ეკონომიკური საქმიანობისათვის კი საქართველოს სტუმრობდა ვიზიტორების 8.2% მხოლოდ. მკურნალობისა და გაჯანსაღებისათვის კი მხოლოდ 2.7%.
2017 წელს განხორციელებული ვიზიტებისას გაწეული წლიური ხარჯი იყო 5,8 ლარის დოლარი, რაც 31,6%-ით მეტია წინა წლის ამავე პერიოდის მაჩვენებელზე. კვლევის მიხედვით გაზრდილია ვიზიტზე საშუალო ხარჯიც. დაახლოებით 10%-იანის და აღინიშნება ამ ხარჯების სტრუქტურაში. საშუალოდ ერთ ვიზიტზე ხარჯმა შეადგინა 2017 წელს 888 ლარი დაახლოებით და ანუ 2015-16-17 წლებში ეს ტენდენციაც მზარდი არის. რაც შეეხება ვიზიტების ხანგრძლივობაც იზრდება, ანუ წინა წელთან 2017 წელს შეადგინა 4.3 ღამე საშუალოდ ერთ ვიზიტზე და რო შევადაროთ 2016 წელს ეს მაჩვენებელი შეადგენდა 3.8 ღამეს, ანუ საშუალოდ რო ვთქვათ ერთ ვიზიტზე. განხორციელებული ვიზიტებიდან კმაყოფილების ხარისხის შემოწმებისას ძალიან კმაყოფილი საქართველოდან 54% მიდის. კმაყოფილი 35%, უკმაყოფილო და ძალიან უკმაყოფილო კი თითო პროცენტია. რაც შეეხება ასაკობრივ გადანაწილებას, 2017 წელს ვიზიტორების უმრავლესობა, ანუ 46% მიეკუთვნებოდა 31-დან 50 წლამდე ასაკობრივ კატეგორიას. 15-დან 30 წლამდე ვიზიტორების წილი კი იყო 28%. დანარჩენს გრაფიკაზე დაინახავთ, თუ ვიზიტორებს სქესის მიხედვითაც დავაჯგუფებთ, აღმოჩნდება, რომ 2017 წელს საქართველოში შემოსული ვიზიტორების უმრავლესობა 62% მამაკაცი იყო, ხოლო დაახლოებით 38% კი ხალი ვიზიტორი გსტუმრობდა. ეს სტატის კვლევის ძირითადი მონაცემებია. ასეთი კვლევა პირველად ჩატარდა საქართველოში, მაგრამ ამ კვლევებს ახასიათებს კვარტალური ხასიათი. პრეზენტაციას ტურიზმის ეროვნული ადმინისტრაციის ხელმძღვანელიც ესწრებოდა გუშინ, გიორგი ჩოგოვაძის შეფასებით კვლევა მათ უფრო მეტი ანალიზის საშუალებას მისცემს მომავალში. კვლევაში, რომელიც პრეზენტაციის სახით გავრცელდა და საზოგადოებას მიეწოდა, უფრო დეტალურად არის აღწერილი ის პროცესები, თუ ეს ადამიანები თუნდაც როგორ ხარჯავენ ფულს საქართველოს მასშტაბით. და ეს დეტალები გამოგვადგება ჩვენ არა მარტო საქართველოს საზღვარგარეთ პრომოციის დროს, არამედ უფრო სწორი გადაწყვეტილების მისაღებად საქართველოში ტურიზმის განვითარების კუთხით და რა თქმა უნდა გათვალისწინებული იქნება ჩვენ სამოქმედო სტრატეგიებში. საოჯახო სასტუმროების ფასები აპრილში მარტთან შედარებით 6%-ით გაიზარდა. საშუალო ფასმა კი 75 ლარი შეადგინა. მონაცემები PMCG-მ გამოაქვეყნა. ყველაზე მეტად ფასების ზრდა თბილისის საოჯახო სასტუმროებში შეენიშნება 10%-ით. შემდეგ გურის რეგიონი მოჰყვება მას 4%-იანი ზრდით და მესამე პოზიციაზე 3.2%-ით არის უკვე შიდა ქართლის მხარე. ყველაზე ნაკლებად, ანუ 0.4%-ით ფასებმა მცხეთა-მთიანეთში მოიმატა. ქვემო ქართლში საოჯახო სასტუმროებზე კი ფასები მარტთან შედარებით უცვლელია. მეზობელ ქვეყნებთან შედარებით ბინები ტურისტებისათვის ყველაზე იაფი საქართველოში აღმოჩნდა. Airbnb-ის მიხედვით ბინების საშუალო ფასმა აპრილში 45 დოლარი შეადგინა. ბინების ყველაზე მაღალი საშუალო ფასი რუსეთში დაფიქსირდა 134 დოლარი. შემდეგ მას აზერბაიჯანი მოჰყვება 53 დოლარით, თურქეთი 50 დოლარი და სომხეთში 49 დოლარია საშუალო ფასი. რაც შეეხება საქართველოს და მისი მეზობელი ქვეყნების დედაქალაქებს ბინების დაჯავშნა ტურისტებს ყველაზე იაფად 35 დოლარად თურქეთის დედაქალაქ ანკარაში შეუძლიათ, ხოლო ყველაზე ძვირად მოსკოვში საშუალოდ 130 დოლარად. თბილისში ბინების საშუალო ფასმა ისევ Airbnb-ის მონაცემებით 44 დოლარი შეადგინა, ერევანში 49 და ბაქოში 54 დოლარი. ინფრასტრუქტურის მინისტრის პირველი მოადგილის განცხადებით დაგეგმილი ინფრასტრუქტურული პროექტებისათვის 5.3 მილიონი ლარია გათვალისწინებული. ამ თანხის დიდი წილი რიკოთის პროექტზე დაიხარჯება. ეს მონაკვეთი 4 ლოტად არის დაყოფილი და ტენდერების გამოცხადება სამინისტრომ წლის ბოლომდე გეგმავს. დასრულების პირას არის პროექტები, სატენდერო დოკუმენტაციის დრაფტები ამ შემთხვევაში გაცვლილია საფინანსო ინსტიტუტებთან და ახლო მომავალში გამოცხადდება საერთაშორისო ტენდერები. რა თქმა უნდა, შესაბამისი ინფორმირება საზოგადოების და შესაბამისად პოტენციურად დაინტერესებული კომპანიების კიდე დამატებით მოხდება. მთლიანობაში გეგმავთ, რომ წლის ბოლომდე დასრულდეს ეს პროცესი
და შეძლება ისდაგვარად უკვე პირველი ალოკაციები დეკემბერში რომ მოხდეს. და სხვა ვადა თითოეულ მონაკვეთს მოხდება ამის ეტაპობრივი ჩაბარება 2019-დან 2021 წლამდე ეს მონაკვეთები უნდა დასრულდეს. კიდევ ერთი მასშტაბური პროექტი, რომლის განხორციელებაც იწყება, ეს ნატახტარი ლარსის დამაკავშირებელი გზის მშენებლობა. ამ პროექტის ფარგლებში 9 კილომეტრის სიგრძის გვირაბი უნდა აშენდეს. ტენდერს კი ახლო მომავალში გამოაცხადებენ. ნატახტარიდან უკვე ლარსის გამშვებამდე და აქაც ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია გათვალისწინებული. ეს არის შემოვლითი გზები, ეს არის ქვეშეთი კობის 9 კილომეტრის სიგრძის გვირაბი. მსგავსი ანალოგი საქართველოში არ არის. მთლიანად მთელი ჩრდილოეთ მიმართულება რო ავიღოთ ჩვენ ამ შემთხვევაში ნატახტრის ახალი გზა, ფასანაურის შემოვლითი გზა, როგორც მოგახსენეთ ქვეშეთი კობი, თვითონ გვირაბი და მისასვლელი გზა, სტეფანწმინდა შემოვლითი გზა და ლარსის მონაკვეთი ჯამში ეს არის 1,340,000,000 ლარი არის დაახლოებით. ჯანსაღი ცხოვრებაო და ჩვენც ნაწილობრივ ამ ტრენდს უკვე ავყევით. ელიავას ბაზრობის ადმინისტრაციის ინიციატივით საქველმოქმედო საფეხბურთო ტურნირი ჩატარდა, რომელშიც ელიავას ბაზრობის მეიჯარეები იღებდნენ მონაწილეობას სოციალურად დაუცველი ბავშვების დასახმარებლად. მათ საკუთარი ფეხბურთის კლუბი აქვთ და დიდი მიზნები. უფრო დეტალურად ტურნირის და კლუბის შესახებ კი ლევან თაღიაშვილი მოგიყვებათ. სიკეთე ნამდვილად აერთიანებს. ამის მაგალითი ის ადამიანები არიან, ვინც რამდენიმე წლის წინ საფეხბურთო კლუბი დიდუბე 2014 დააფუძნეს, მხოლოდ ერთი მიზნის გამო. დაეხმარონ სოციალურად დაუცველ მოზარდებს აკეთონ საყვარელი საქმე და იყვნენ დაკავებულები ჯანსაღი ცხოვრების წესით. მათ ფინანსურ დახმარებას კი ელიავას ბაზრობის ადმინისტრაცია სრულად უზრუნველყოფს და კლუბს დაარსების დღიდან ეხმარება ბავშვების წარმატებაში. ელიავას ბაზრობის ადმინისტრაციისათვის ეს არის სოციალური პროექტი. ჯანსაღი ცხოვრების წესის და სპორტის პოპულარიზაცია ყველა დროში მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ მგონია რომ ეს ახლა განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ მოზარდებს მიუცეთ საშუალება მოწყდნენ ქუჩას და დაკავდნენ სპორტით. ეს კლუბი 2014 წლიდან არსებობს. ელიავას ბაზრობის ადმინისტრაცია სრულად აფინანსებს მათი სწავლის საფასურს, ზაფხულში და ზამთარში გასვლითი ვარჯიშის ხარჯებს, ეკიპირებას და ეს ტურნირიც ანუ ელიავას თასი სწორედ იმისთვის მოვიფიქრეთ, რომ უფრო მეტი мотиваცია ქონდეთ ამ ბავშვებს. სწორედ ამ ბავშვების დასახმარებლად უკვე მეორე წელია იმართება საქველმოქმედო ტურნირი ელიავას თასი, სადაც ელიავას ბაზრობის მეიჯარეები მონაწილეობენ. ტურნირით მიღებული თანხა კი სრულად გადაერიცხება კლუბ დიდუბე 2014-ს. პირველ რიგში დიდი მადლობა ორგანიზატორებს, ესეთი კარგი ტურნირი რო ტარდება. ეს რასაც ემსახურება ეს ტურნირო. მოგებული თანხა იქნება, პრიზი იქნება, რამე რომ ბავშვებს, ანუ ადგილობრივი კლუბისთვის რაც არის, გუნდისთვის რომ ბავშვებისთვის ჩვენ თვითონ გადავცემთ ამ მოგებულ პრიზს. ჩვენ უკვე მეორე წელი მონაწილეობთ ამ ტურნირში და თუ კიდე შემდეგ გაიცათ ჩატარდება, აუცილებლად მივიღეთ მონაწილეობას ამ ტურნირში. გუნდს კეთილ მიზნებთან ერთად საკმაოდ სერიოზული მიზნებიც გააჩნია. სამომავლო გეგმებსაც შეეხება, გვაქვს ღია ლიგის ჩემპიონატის მოგების გეგმა, რომლის შესრულების შემთხვევაში გადავიწევთ რიგით მეოთხე ლიგაში და შემდეგ უფრო უკეთესად გავაგრძელებთ ბავშვების აღზრდას. ჯანსაღი ცხოვრების წესი და სპორტის განვითარება ყოველთვის მნიშვნელოვანია, განსაკუთრებით მაშინ, როცა საქმე მომავალ თაობას ეხება. და საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრო და სამინისტროს სააგენტო აწარმოეს საქართველოში მხარდაჭერით ქართულ კომპანიებს საშუალება ჯერ კიდევ აქვთ. მოდი მე ესე ვიტყვი და რატომ ესე ამაზე ცოტა მოგვიანებით. მონაწილეობა მიიღონ მსოფლიოში ერთ-ერთ ყველაზე მასშტაბურ და გრანდიოზულ გამოფენაში. საუბარია China International Import Expo-ზე. ის 5-დან 10 ნოემბრის ჩათვლით ჩატარდება ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის ქალაქ შანხაიში. ეს იყო ალბათ ერთ-ერთი მიზეზი უმთავრესი, რის გამოც დილას თხოვეთ მოსვლა გიორგი ჩერქეზიშვილს ეკონომიკისა და ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს. გიორგი, დილამშვიდობის. დილამშვიდობისა. პირველ რიგში დიდი მადლობა. მადლობა რომ ხართ ჩვენთან ერთად სტუდიაში და ძალიან მოხარულია. სულ ჩართვατε. ხო, მაგრამ საკმაოდ აქტიურად ჩვენთან თანამშრომლობისთვის და მადლობა დიდი. მადლობა თქვენ.
სანამ ჩემი შესავლის ცოტა მეტი იმას გავაკეთებ ვალიდაციას და გინდა მონეტიზაციას, ამაზე ცალკე ვიტყვი. მე მინდა კარგად ავხსნათ რა არის ეს ღონისძიება, თორედ დაგეგმვას რომ ვიწყებთ 5-6 თვით ადრე, ამაში მე მგონი არაფერი არ არის განსაკუთრებული. რა ღონისძიებასთან გვაქვს საქმე? პირველ რიგში, როგორც აღინიშნა, ეს გახლავთ ერთ-ერთი ყველაზე დიდი ღონისძიება, რომელიც ჩინეთში ტარდება. ეს არის პირველად ტარდება ჩინეთში ჩინეთის საერთაშორისო იმპორტის ღონისძიება, რომელიც არის დაკავშირებული მხოლოდ იმპორტთან მიმართულებით და ამ ღონისძიებაზე წარმოდგენილი იქნება ჩინეთის მხრიდან და რეგიონის მხრიდან 150,000-მდე მყიდველი კომპანია, ეგრეთ წოდებული ბაიერი და ეს განთავსებული იქნება, როგორც აღინიშნა, 5-დან 10 ნოემბრის ჩათვლით და ეს იქნება შანხაიში. თვითონ შანხაის ეს საგამოფენო სივრცე გახლავთ ძალიან დიდი სივრცე, რომელშიც არის 8 სხვადასხვა სექტორული პავილიონი, ცალკე გარდა ამისა, ცალკე განგონილად იქნება ქვეყნის პავილიონი და ჩვენ შესაძლებლობა გვექნება, რომ ქართული კომპანიები წარვადგინოთ და მოხდეს ქართული ექსპორტის დახარისება, რაშიც ჩვენ და ასევე ჩართულია სოფლის მეურნეობის სამინისტროს ღვინის სააგენტო ერთობლივად მოვახდენთ ქართული კომპანიების წარდგენას აღნიშნულ გამოფენაზე. რადგან წინასწარი გეგმება დაარწმუნებულნი, ბევრი დეტალი იცით და ამ გამოფენის შესახებ, რამე შეზღუდვა თუ არსებობს კომპანიების ან წარმოების რამე კონკრეტული მიმართულებები თუ არის პრიორიტეტული, თუ პროფილების მიხედვით თუ ყველას ვისაც სურვილი აქვს და წარმოუდგენია, რომ საკუთარი პროდუქცია შეუძლია გაიტანოს, მონაწილეობა მიიღოს მასში. პირველ რიგში უნდა აღინიშნოს, რომ პროფილურად გარკვეული ტიპის შეზღუდვები არ არის, უბრალოდ პროფილურად ხდება პავილიონებში განთავსება თითოეული სექტორის, სადღაც იქ ერთად იყოს თავმოყრილი და გავადურდეთ ეგრეთ წოდებულ ბაიერებს ამ კომპანიებთან კომუნიკაცია და პავილიონებში მოხდეს განთავსება სექტორული მიმართულებით. კომპანიების კრიტერიუმები არის განსაზღვრული იმ კუთხით, რომ ეს რადგან პირველად ტარდება წელს შედარებით, ასე ვთქვათ, უფრო მეტი შესაძლებლობა ეძლევათ კომპანიებს რომ და ქვეყნებს რომ წარადგინონ სხვადასხვა კომპანიები, თუმცა ჩვენ ვიცით და გვაქვს გარკვეული კონკრეტული პრაქტიკული მაგალითები, როცა მოხდა გარკვეული კომპანიების, ასე ვთქვათ, ამოღება სიიდან იმის გამო, რომ მოხდა გადამოწმება ამ კომპანიების, არა მარტო ქართულად, ჩინური მხარე ამოწმებს ამას თვითონ, როცა ეს კომპანიები არ შეესაბამებოდნენ იმ მოთხოვნებს, რა მოთხოვნები და მოლოდინიც აქვთ, ასე ვთქვათ, იქაურ ბაიერებს. პირველ რიგში ეს არის გარანტირებული უზრუნველყოფა იმ მიწოდების ჯაჭვის, მეორე გახლავთ ხარისხობრივი მახასიათებლები და მესამე გახლავთ უშუალოდ კომპანიის მზაობა, რომ მათ მოახდინონ და შეძლონ თავისი პროდუქციის სათანადოდ წარდგენა და სტანდარტებით დაკმაყოფილება ჩინეთის ბაზარზე. ჩვენ მოლოდინი გვაქვს, რომ ქართული კომპანიები და ის სია, რომელსაც ჩვენ წარვადგენთ და აქ უნდა აღინიშნოს, რომ ჩვენ პირველი ასე ვთქვათ ეტაპი გვქონდა გამოცხადებული, რომ 12 მაისამდე იყო რეგისტრაციის საშუალება, თუმცა ჩვენ გვიწევს ამ დროის კიდე ოდნავ გახარჯებება, მაგრამ ამას დაახლოებით 10-12 დღე შეგვიძლია რომ კიდევ ეს გავახარჯოთ, იმიტომ რომ ეხლა აპლიკაციების შევსების პროცესი უნდა იქნას დაწყებული კომპანიების მიერ. დღეს ჩვენ გვაქვს დაახლოებით 55-მდე განაცხადი გვაქვს, მაგრამ რადგანაც საორგანიზაციო ჯგუფის მხრიდან მოხდება კომპანიების შერჩევა, არ ვართ დარწმუნებული, რომ 55-მდე კომპანია მოხდება აღნიშნულ ღონისძიებას. ამიტომ ეს რაოდენობა ბევრად მეტი უნდა იყოს, რათა ჩვენ დაცული ვიყოთ, რომ რა შეიძლება იყოს ბარიერი კომპანიისათვის, რა დაჭირდებათ მათ იმისათვის, რომ გარდა აპლიკაციის შევსებისა, შემდეგ მონაწილეობა მიიღონ. ანუ რამე ხარჯებთან არის დაკავშირებული? დიახ, ხარჯებთან დაკავშირებით, ანუ ჩვენ ძირითად ხარჯებს პრაქტიკულად ჩვენ ვანაზღაურებთ და ანუ სახელმწიფო იღებს ამ პასუხისგებლობას. ეს ეხება იქ როგორც საკამოფენო სივრცის, ასე ვთქვათ, დაქირავებას, ისე შესაბამისი სტენდების მოწყობას, იმიტომ რომ იქ გარკვეული სტანდარტებია მოთხოვნილი სტენდებთან მიმართებაში. ეს დაახლოებით 9 კვადრატული შეიძლება უნდა იყოს ერთი მაქსიმუმ ერთი, ასე ვთქვათ, სივრცე, თუმცა შეიძლება კომპანიებმა გაიყონ ეს სივრცე. ჩვენ ჯგუფი, სამუშაო ჯგუფი ზუსტად ეხლა ხან დაბრუნდა შანხაიდან, სადაც ჩინეთში საქართველოს ელჩისთან ერთად მოხდა საორგანიზაციო ჯგუფის დირექტორატთან და სეკრეტარიატთან შეხვედრა და ყველა ის დეტალი იქნა კიდევ ერთხელ გავლილი მათთან, რადგანაც ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ ღირსეულად ვიყოთ წარმოდგენილი აღნიშნულ ღონისძიებაზე. კრიტერიუმების მიხედვით მთავარი არის, რომ კომპანიამ შეძლოს, როგორც აღნიშნე, ხარისხობრივი სტანდარტების დაკმაყოფილება და ყველა იმ პროცედურის, ასე ვთქვათ, შეტანა უზრუნველყოფა, რომელიც ჭირდება ჩინეთში ექსპორტის
პროცესების განხორციელებას. რადგანაც არის როგორც აღნიშნე ნოემბრის დასაწყისში მოლოდინია, რომ კომპანიები იქ ძალიან ბევრი კონტრაქტი უნდა გაფორმდეს, ეს არის მოლოდინი და იქ უკვე 2019 წლიდან უკვე პრაქტიკულად აი ამ კონტრაქტების რეალიზება უნდა იქნას დაწყებული. შესაბამისად, ის კომპანიები, ვისაც გაფორმდება და ჩინური მხარის ინტერესით გახლავთ, რომ მოხდეს რეალურად უზრუნველყოფა იმ ასე ვთქვათ, ყველა კონტრაქტის რეალიზება მოხდეს, რადგანაც საუბარია გიორგი სტოკზე, მუდმივი უზრუნველყოფისთვის, ხარისხზე და სტანდარტების დაკმაყოფილებაზე. ამ დროისთვის ყავს არის 55 განაცხადი, რომელიც ალბათ სავარაუდოდ გაიცხრილება. ცხადია, აპლიკაციებზე ეხლა დაიწყება და ერთადერთი რაც კომპანიებმა უნდა უზრუნველყონ, რომ შანხაიში ამ გამოფენაზე მოხვდნენ, ეს არის ეგრეთ წოდებული გზავრობის ხარჯები. გზავრობის ხარჯებზე ჩვენ გვაქვს ასეთი პაკეტები გვაქვს შეთავაზებული რამოდენიმე, იმიტომ რომ არის გარკვეული ტიპის ასე ვთქვათ სხვა გამოფენებიც არსებობს იმ პერიოდში არის რეგიონში და შეიძლება რომ რამოდენიმე კომპანია პირდაპირ იქიდან ჩამოვიდეს. ამიტომ ჩვენ გვაქვს რამოდენიმე ასე ვთქვათ შეთავაზება, ვარაუდობთ რომ ბევრად უფრო იაფი იქნებოდა კომპანიებისთვის რომ მოხდეს რაღაც დიდი რაოდენობით ხდება აქედან წარდგენა მოხდეს სიტყვაზე თუნდაც რაღაც ჩარტერის ორგანიზება. ამიტომ ეს საორგანიზაციო საკითხები ყველაფერი ჩვენ გვაქვს აღებული და დაახლოებით არის სხვადასხვა პაკეტი, მაგრამ დაახლოებით $4500 მეტი ორი ადამიანის ასე ვთქვათ დაყვანა, თითო ასე ვთქვათ ამ განთავსებაც, მაგაზინის დიდი პაკეტი მეტი აღარ არსებობს. ეს იყო უბრალოდ იქ არის სხვადასხვა ვარიანტები, რომლებიც უშუალოდ კომპანიებს ვაძლევთ ამის საშუალებას, რომ აირჩიონ, რომელიც ჩვენ მე უკვე გაგვიადვილებს საორგანიზაციო ღონისძიებების გატარებას. მინდა აღვნიშნო ერთი დეტალი, რომელიც გამოჩნდა თვითონ ღონისძიებასთან დაკავშირებით. ჩინეთში წელიწადში ტარდება რამოდენიმე ასე ვთქვათ ღონისძიება და ეს ღონისძიება გახლავთ და ის ბევრი ღონისძიება ტარდება, მაგრამ პრიორიტეტიზაციის ნაწილში ეს გახლავთ ყველაზე მაღალი რანგის ტიპის გამოფენა, რომელსაც ჩინეთის პრეზიდენტი სინ ძინპინი გახსნის უშუალოდ და პირადი მისი პატრონაჟით ხორციელდება. ანუ ძალიან დიდი ყურადღება ექცევა აღნიშნულ ღონისძიებას თვითონ ჩინეთის მთავრობის მხრიდანაც და ეს ხდება ასე ვთქვათ ორგანიზებულად და ეს არის პირველი გამოფენა, რომელიც რეგულარულ ხასიათს მიიღებს და ჩინეთმა თვითონ განაცხადა, რომ მათ დაახლოებით 2 ტრილიონამდე აქვს ყოველწლიურად იმპორტი, რომ უახლოესი 10 წლის განმავლობაში ეს ციფრი დაახლოებით მომდევნო წლისთვის ვარაუდობენ, რომ 3-მდე გაიზრდება და მომდევნო 3 წლის განმავლობაში დაახლოებით 10 მილიონამდე უნდა ავიდონ. ანუ ჩინეთი ხსნის გარკვეულ ტიპის ბაზარს და დღეს როცა ჩვენ გვაქვს შესაძლებლობა და იცით თქვენ რომ 2018 წლის 1 იანვრიდან ძალაში შევიდა თავისუფალი ვაჭრობის შეთანხმება ჩინეთთან, ეს გახლავთ ერთ-ერთი საუკეთესო შესაძლებლობა იმისათვის, რომ ქართულმა კომპანიებმა მოახდინონ პოზიციონირება და მოახდინონ ბაზრის დივერსიფიკაცია და ჩინეთის ამ უშუალო და დიდ ბაზარზე მოახდინონ თავისუფალი პროდუქციის შედარება. რითი ხსნით შედარებით პასიურობას? ახლა ინფორმაციის ნაკლებობა დღესაც კიდე დაემატება 10-12 დღე დამატებით სამინისტროსგან კიდევ მიცემულია საიმისოდ. დავიჯერო არ აქვს ინფორმაცია ბიზნეს გიორგი. მე არ მინდა ზედმეტად კრიტიკული ვიყო კრიტიკულები არ ვართ. ხო, მაგრამ მე მინდა რომ მინიმუმ 100 იყოს ალბათ. ჩვენ მქონდა სხვადასხვა ასე ვთქვათ კამპანია გქონდა სხვადასხვა ასე ვთქვათ ინფორმაციის გავრცელების პირველი ასოციაციები იყო პირველი, გარდა მისა იყო ჩვენი ბენეფიციარების ნაწილი. ასევე ჩართული იყო სხვადასხვა სააგენტოები, სახელმწიფო სააგენტოები, რომელთა მხრიდანაც მოხდა და უშუალოდ პირდაპირ მოხდა კომუნიკაცია. პასიურობას ვერ დავარქმევ, უბრალოდ კიდევ ერთხელ ჩვენ გვინდა მათ მოვუწოდოთ, რომ უახლოესი დარჩენილია რამოდენიმე დღე, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს და აღებული გვაქვს 600 კვადრატული სხვადასხვა ასე თქვათ პავილიონებში ეს უნდა გადავანაწილოთ და შესაბამისად ჩვენ უკვე კონტრაქტი გაფორმებულია, ეს პასუხისმგებლობა აღებული იქნა ასე თქვათ ჩვენი მხრიდან. და ჩვენ 600 კვადრატული უკვე ამ დღეებში უნდა გადავანაწილოთ და უბრალოდ ეს რომ მოხდეს ოდნავ მოგვიანებით, როგორც ჩვენ შევია ხოლმე ოდნავ გვიან, ამას უკვე ჩვენ ვეღარ ეს არის შემთხვევა, როცა ქართულ ვარიანტში ახლობლობით ამას უკვე ჩვენ ვეღარ განვახორციელებთ ამ კომპანიებს და უბრალოდ არ გვინდა რომ ვინმე დარჩეს და ვინმე გამურჩეს ესეთ დიდ ღონისძიებას. მომავალთასაც იქნება რა თქმა უნდა ეს ღონისძიება, მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ეს ყოველწლიურ ღონისძიებაში უკვე შესაძლებლობა იყოს რომ 2019 წლის დაგეგმვა დღესვე დავიწყოთ და დღესვე შევძლოთ რომ ბიზნესმა მოახდინოს უკვე არიან ბაერები, რაც თავარია. ნუ ამ ხელა შესაძლებლობა ალბათ არც ერთ მსოფლიოში არც ერთ გამოფენაზე არ ყოფილა რომ გარანტირებულად უკვე იციან დაახლოებით რომ ეს არის 150,000 ბაიერი იქნება ადგილზე. და თა როცა სხვა იხდის ამ შემთხვევაში ეკონომიკის სამინისტრო გასაგებია თავარი ხარჯი არის მან რეალურად იჯარა. ან მინიმალური ხარჯებიც. ჩვენ ყავს ეს ყველაფერი ხდება აწარმოეს საქართველოს ხარდაჭერით. რამდენიმე დღის წინ დასრულდა რამდენიმე თვიანი შერჩევის პროცესი.
მინისტრის მოადგილეს ეტყობა კმაყოფილება ამ შერჩევიდან გამომდინარე, რომ მიხეილ ხიდურელი იქნა წარდგენილი პირველი ვიცე-პრემიერის მიერ და დანიშნული ამ თანამდებობაზე ამ კონკურსის შედეგად. თქვენ ალბათ ასევე მოასწარით მიხეილთან გასაუბრება, მე მქონდა რამდენჯერმე მისი საკონსულტაციო კომპანიიდან გამომდინარე საშუალება და მე ინტერვიუებინა იგი. რა დახასიათება კრიტერიუმები, ანუ რით ასე ვთქვათ გამოიჩინა თავი გამომდინარე იქიდან, რომ მართლა ისე არჩევდით ამ პოზიციაზე მე რასაც უყურებ. ეს არისო ადვილი და ესეთი პროცესი. იოლი ამოცანა, რადგანაც აწარმოებს საქართველოს აქვს ძალიან დიდი მისია და ძალიან დიდი მოლოდინებია უშუალოდ სამინისტროს მხრიდანაც და ძალიან დიდი მოთხოვნებია უშუალოდ აწარმოებს საქართველოს მხრიდანაც, რადგანაც თქვენ იცით, რომ გასულ წელს მოხდა სხვადასხვა გაერთიანება, მოხდა აწარმოებს საქართველოს ფარგლებში შიგნით და მოხდა ახალი მიმართულებების წამოწევა, რომელიც გადანაწილებულია სამ მიმართულებით, ეს გახავთ ექსპორტი, მიმართულება გახავთ უშუალოდ ინვესტიციების მიმართულება და ის სახელმწიფო პროგრამები, რომელიც ხორციელდება და ასევე ძალიან გაძლიერებულია შიგნით ეგრეთ წოდებულ რისერჩის და ანალიტიკური მიმართულების ჯგუფი. მოლოდინი ძალიან დიდი იყო და ვარაუდობ და დარწმუნებული ვარ, რომ მიხეილი ამას გაართმევს თავს. ჩვენ გვქონდა საკმაოდ ხანგრძლივი პერიოდი, წინა ასე ვთქვათ, პერიოდი მასთან კომუნიკაციის. ჩვენ ახლა ამჟამად უკვე უშუალოდ მიხეილი გუშინი იქნა წარდგენილი, როგორც იცით, მინისტრის მიერ. უკვე უშუალოდ ახლა მიმდინარეობს შიგნით ყოველდღიური პროცესების გაცნობა და ჩვენ ძალიან მალე თქვენთან ერთად, რა თქმა უნდა, მოვახდენთ იმ ახალი ხედვების და იმ განახლების პრეზენტირებას, რომელსაც აწარმოებს საქართველოში დავგეგმოთ. და ბოლოსკენ გიორგი რჩება ჯიტას თემა და იქაც მიდის ალბათ შერჩევა, ხო? ჯიტაშიც ზუსტად იგივე პროცესი. იმედი ამდენი ხანი არ დაჭირდება, მეც არა, ჯიტაში უბრალოდ წარმოგიდგენელია, რომ ამდენი ხანი დაჭირდეს. კარგი, იმედია გიორგი ჩერქეზიშვილთან ერთად მალე გვექნება საშუალება, რომ ტექნოლოგიების და ინოვაციების აგენტოს ახალი ხელმძღვანელიც გაგაცნოთ. ამ დღევანდელ ინფორმაციებს, რაზეც ისაუბრა ეკონომიკის მინისტრის მოადგილემ, სულ რამდენიმე წუთში ნახავთ BMG-ზე. სხვადასხვა ახალი ამბების სახით და ასევე ვიდეო ჩანაწერსაც მე მადლობა მინდა უთხრა ეკონომიკის მინისტრის მოადგილეს გიორგი ჩერქეზიშვილის სტუმრობდა. სულ რამდენიმე წუთით გავაცილებთ სტუმარს და უკვე ალექსი პეტრიაშვილთან ერთად დაგიბრუნდებით. ეს ოფიციალური ნაწილი სულ ესე უნდა წარმოადგინო ხოლმე. ბუკა პეტრიაშვილი თავისი არაჩვეულებრივი ბლოგით. სოფლიო როგორც ასეთი, აქ საქმიან დილაში დაგვევოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია სებ-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სებ-ი.
სოფლიო როგორც ასეთი ალექსი პეტრიაშვილთან ერთად იწყება და ვიწყებთ ამბით, რომელიც რა თქმა უნდა მთელი მსოფლიოს ყურადღების ცენტრში იყო მთელი გასული 24 საათის განმავლობაში, ცოტა მეტისაც. მაშინ როცა ისრაელის სახელმწიფოს დაფუძნებიდან 70 წლის თავზე ისრაელ-პალესტინის კონფლიქტში მსხვერპლის თავიდან არიდება ჯერ ისევ ვერ ხერხდება, ამერიკა გახდა ასევე პირველი სახელმწიფო, როგორც აღიარების ნაწილში, რომელმაც ისრაელის დედაქალაქად იერუსალემი აღიარა და უკვე საელჩოც გადაიტანა. ტრამპი არ ჩასულა, მაგრამ ვიდეო მიმართვა გააგზავნა. ის სხვა დანარჩენზე უკვე ალექსი პეტრიაშვილი BMG-ის პოლიტიკური მიმოხილველი თავად ისაუბრებს. დილა მშვიდობის მოგესალმებით. ქალიშვილიც არ გზავნა და ესპანეთ. მოგესალმებით ტელემაყურებელს. ძალიან დიდი თამაშის, ძალიან დიდი ნაბიჯები გადაიდგა. პირველ რიგში მინდა მიულოცო ისრაელის სახელმწიფოს 70 წლის იუბილე სახელმწიფოებრიობის, უსურო მათ წარმატება, უსურო მათ მშვიდობა და უსურო მათ კიდევ უფრო მეტი განვითარება. მათთვის ძალიან დიდი მნიშვნელობის ამბავი იყო ნამდვილად, მათთვის ძალიან დიდი პოლიტიკური ბრძოლის გვირგვინი შეიძლება ითქვას, წლების, ათწლეულების მანძილზე იყო ეს ბრძოლა იმისათვის, რომ დასავლეთ იერუსალიმში განთავსებულიყო ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო ძალიან ბევრ სოფლიო ლიდერს ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტებსაც გაუხმიანებიათ კამპანიის პერიოდში წინასაარჩევნოდ გაუხმიანებიათ ეს ესე ვთქვათ დაპირება, გადაწყვეტილება, რომ იერუსალიმში გაიხსნება ამერიკის შეერთებული შტატების საელჩო. ეს არის მორიგი დაპირება, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების 45 პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა აღასრულა. 800 კაცი ესწრებოდა, აქედან 200 კაციანი დელეგაცია იყო წარგზავნილი ამერიკის შეერთებული შტატებიდან, იყო ვიდეო მიმართვა დონალდ ტრამპის იყო, რა თქმა უნდა, მისი ოჯახობა, შვილი, სიძე წარმოდგენილი, მისი ფინანსთა მინისტრი მნუჩინი და ძალიან სერიოზული წარმომადგენლობით დელეგაცია იყო სახელმწიფო მდივნის მოადგილე, ასევე სალივანი ესწრებოდა და ბევრი სხვა ძალიან მნიშვნელოვანი ფიგურა ვაშინგტონიდან. ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს ნაბიჯი არ არის მხოლოდ უბრალოდ რაღაცა ყველა ხდება ამას სიმბოლური დატვირთვის რაღაცა მის ხელთათმანის როლის ეს არის აი დიდ სურათში რომ შევხედოთ ამერიკის შეერთებული შტატების მოქმედი პრეზიდენტის მხრიდან არის ცდილობა ახლო აღმოსავლეთში მართლა ახალი დღის წესრიგის დაყენების ეს რამდენად გამოსვლადია, რამდენად მივა ის სასურველ შედეგამდე, ეს არის მიმართული ირანში სიტუაციის ცვლილებისკენ, ეს არის გაგრძელება და ნაწილი თუ შეიძლება ესე დაარქვა სტრატეგიის, რასაც ერქვა ბირთვული შეთანხმებიდან გამოსვლის ძალიან მნიშვნელოვანი გაძლიერება ისრაელთან სტრატეგიული თანამშრომლობის, საუდის არაბეთთან სტრატეგიული თანამშრომლობის, ეს ორი ქვეყანა ძალიან მკაფიოდ გამოიკვეთა როგორც სტრატეგიული მოკავშირეები ახლო აღმოსავლეთში ახალი ვითარების დაყენებაში. გარდუვალი იყო ცალსახად რეაქცია პალესტინის ავტონომიის მხრიდან გარდუვალი იყო ასეთი სიმწვავის რეაქცია, რაც არ არის არც პირველი და სამწუხაროდ არც უკანასკნელი. ძალიან სამწუხაროა რომ მსხვერპლმა რაღაც 60 ადამიანს გადააჭარბა, ძალიან სამწუხაროა. გუშინ ღამე შედგა გაეროს უშიშროების საბჭოს საგანგებოს ხდომა, იყო მიმართვები. აქ ძალიან მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს სრული სურათი რომ გქონდეს ჩვენს მოყურებელს, რომ ევროპული ესე ვთქვათ ევროპელი მოკავშირეები ამერიკის შეერთებული შტატების არც ამ გადაწყვეტილებას ისევე როგორც ბირთვული შეთანხმებიდან გამოსვლის გადაწყვეტილებას ხარს არ უჭერენ. ბრიუსელში გუშინ გაიმართა ირანის საგარეო საქმეთა მინისტრთან ევროპელი საგარეო პირველი დიპლომატების შეხვედრა, იყო 90 წუთიანი შეხვედრა ბრიტანეთის, გერმანიის, საფრანგეთის
საფრანგეთის და ევროკავშირის ვიცე-პრეზიდენტის ქალბატონი მოგერინის თაოსნობით და მიიღეს ესე ვთქვათ გააკეთეს პირველი განცხადებები, რომ შესაძლოა ყველაფერი გაკეთეს იმისთვის, რომ ის ბირთვული შეთანხმება გადაარჩინონ, შეინარჩუნონ. ირანის საგარეო საქმეთა მინისტრის განცხადებაც შედარებით პოზიტიური იყო, მაგრამ ეს ძალიან რთულად წარმოსადგენია ამერიკის შეერთებული შტატების ახალი სანქციების ტალღის პირობებში. პრობლემა რაშია? ევროპელები დამოუკიდებლად ვერც გარანტიებს ეკონომიკური ხასიათის, ვერც ინვესტიციების გაზდის, ვერც ამ ეკონომიკურ სავაჭრო ურთიერთობების შენარჩუნების ვერანაირ გარანტიებს ვერ მიცემენ, თუ არ შედგა შეთანხმება ამერიკის შეერთებულ შტატებთან. ეხლა ჩემის აზრით მიდის მოლაპარაკებები რაზე შეიძლება, რა ტიპის შეთანხმება შეიძლება მოხდეს. ერთმნიშვნელოვანია, რომ ეხლა გაცილებით უფრო მაღალ ხარისხში ავიდა ეს турბულენცია რეგიონში და ზოგადად საერთოდ მსოფლიოში, იმიტომ რომ ეს ტრანსატლანტიკური ურთიერთობებიც, რომელიც ამდენი წლის მანძილზე იყო გარკვეულ სტაბილურ მდგომარეობაში შენარჩუნებული, დღეს ეს ურთიერთობები სულ უფრო და უფრო მეტად რაღაც კითხვის ნიშნის ქვეშ დგას, მაგრამ ევროპელებს ბუნებრივია ძალიან ეძვირფასებად ეს ურთიერთობები ძალიან მნიშვნელოვანია მათთვის ყველა თვალსაზრისით უსაფრთხოების, სავაჭრო ეკონომიკური წმინდა სამრეწველო პოტენციალის ათვისების და ექსპორტ-იმპორტის თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია ამერიკის შეერთებული შტატების როლი, გლობალური როლი მთელ ამ სიტუაციაში და რა თქმა უნდა, ამიტომაც ახლა ყველა ცდილობს რომ რაღაცა გამოსავალი იპოვონ, რაღაცა ხელშესახები გამოსავალი იპოვონ. მოდით გულწრფელად ვთქვათ, არ გაემტყუნება ერთის მხრივ ესეთი მარტივი სათქმელია, რომ არია ამ კაცმა ყველაფერი ეხლა ძლივს რაღაცა შეთანხმება მიღწეული, ის დაალაგებული, ეს რაღაცა თითქოს ირანელებთანაც ურთიერთობა ნორმალიზებული, მაგრამ და რაღაცა დინებაში, სამართლებრივ დინებაში და კონტროლის მექანიზმების არსებობით რაღაცა ჩარჩოებში შევიდა თითქოს ეს ურთიერთობები, მაგრამ მეორეს მხრივ არასტაბილურობა სახეზე არის. 2015 წლის მერეც ის არასტაბილურობა, რეჟიმების მხარდაჭერა, საბოლოო ჯამში ახლა ცოტა ხნის წინ ეს ყველაფერი ისრაელსა და ირანს შორის პირდაპირ სამხედრო დაპირისპირებამდე მივიდა, ანუ ცეცხლი გაუხსნეს ისრაელის შეიარაღებულმა ძალებმა ირანის ობიექტებს სირიის ტერიტორიაზე და ირანმა ცეცხლი გაუხსნა გოლანის მაღლობებზე ისრაელის ობიექტებს და ისრაელის სამხედრო დანაყოფებს. ახლა ეს ორი ძალიან ძლიერი სამხედრო პოტენციალის მქონე ქვეყნის ერთმანეთში დაპირისპირება არის ისეთი, რომელიც არის მაღალი რისკი იმის, რომ გადაიზარდოს სრულფასოვან სამხედრო შეიარაღებულ ომში, რაც რეალურად მთელი რეგიონისთვის და შესაბამისად მე გლობალურადაც მნიშვნელოვნად დაძაბავს და გაართულებს ვითარებას. ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი არის აქაც ყველას აქვს იმის განცდა, რომ ვინ შეიძლება მთელი ამ სიტუაციიდან მოგებული დარჩეს, ყველაზე მეტად მწუხარებით უნდა განვაცხადო, რომ არის გამოვლენილი ერთი ქვეყანა, ეს არის რუსეთი, პუტინის რუსეთი, 18 მაისს ანგელა მერკელი ჩადის სამუშაო ვიზიტით, იყო უკვე საერთაშორისო ატომური ენერგიის სააგენტოს ხელმძღვანელი, 25 მაისს მაკრონი ჩადის სანქტ-პეტერბურგის ფორუმში მონაწილეობის მისაღებად და მთელი ეს ყველაფერი შესაძლებელია, რომ აქედან სარგებელი ნახოს რუსეთმა ისევ მოთამაშის სტატუსით შემოbrunების და რაღაცა ამის სანაცვლოდ თავისი სარგებელის მიღების პირობებში. თავი რომ დავანებოთ ნავთობის საკითხს,
80-იან ზღვარს უახლოვდება 78, 77, აი ამ მიდამოებში არის ბრენტის ფასი და ტეხასური ლაით ნავთობის ფასი 71-იან ზონაში არის $71. და არის თუ არ მოხდა რაღაცა მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებების მიღება, ეს ისეთ გავლენას მოახდენს ეს სანქციები და ეს პროცესები, რომ ნავთობის ფასი გაიზრდება, კიდევ მომავალში ცალკეული ექსპერტები $100-საც ვარაუდობენ. ცალსახად ეს ყველგან დაარტყავს ნავთობის ფასს, ისევე როგორც ჩვენს ქვეყანაში იქონიებს გავლენას. ამიტომ ეს არასტაბილურობა ნამდვილად ხელს არაძლევს ახლა რეალურად ეკონომიკური განვითარების კუთხითაც, გადახედვა მიდის უკვე ეკონომიკური განვითარების კუთხით ცალკეული პროგნოზების მსოფლიო ეკონომიკური ზრდის თვალსაზრისით. მე მაინც მინდა იმედი ვიქონიო, რომ ამერიკის შეერთებული შტატების ასეთი ხისტი პოზიცია საბოლოო ჯამში მიგვიყვანს იმ მოლაპარაკების პროცესამდე, დაждდებიან ისევ მოლაპარაკების მაგიდასთან, რომ უფრო ფართო გახდეს და ყოვლის მომცველი ირანთან უსაფრთხოების გარანტიების და უსაფრთხოების შეთანხმების მიღწევა. რამდენად შესაძლებელი იქნება ეს, არავინ დღეს ვარდისფერი სათვალეებით ამვითარებას არ უყურებს ნამდვილად, მაგრამ აქ ძალიან პრინციპული იქნება რა მომენტში შეძლებს ამერიკის შეერთებული შტატები რომ დაუშვას, რომ კი, აი აქედან შეიძლება ჩვენ მოლაპარაკებები დავიწყოთ. თუ მათ არაერთხელ დააფიქსირეს, რომ ისინი ღია არიან ახალი პირობების, ახალი შეთანხმების მისაღწევად და დასადებად ირანთან. იცით თქვენ რომ კომპლიმენტების ურთიერთგაცვლაში ახლა არავინ არ აკლებს ხელს, არავინ არ ერიდება, მაგრამ თუ საბოლოო ჯამში გლობალურ უსაფრთხოებამდე მიდის ეს ყველაფერი, რა თქმა უნდა, ამერიკის შეერთებული შტატებიც პირველი იქნება, ვინც თავის ქვეყნისთვის, რეგიონისთვის და ზოგადად გლობალურად უსაფრთხოების სისტემის გამტკიცების და გაუმჯობესებისთვის თავის წვლილს უკა პირველ ნაწილს რო დაუბრუნდით ამერიკა და ამერიკაში ებრაული ლობი განსაკუთრებით წარმოდგენილი ტრამპის ოჯახის ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი ადამიანით, რომელიც Forbes-ის ყდაზე არაერთხელ ყოფილა როგორც თავისი ცალკე კუშნერების ოჯახის წარმომადგენელი, ასევე ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი და გავლენიანი შეერთებულ შტატებში. რამდენად არის ეს თემა და გადაწყვეტილება იმისა, რაც წეღან წლების ჩაშალე, რომ წლების განმავლობაში იყო მხოლოდ გზავნილები და დაპირება და აღარაფერი. წელს ეს შესრულდა. იყო თუ არა სიძის გარემოცვის და რაც თავარია ეს გარემოცვა არ არის მხოლოდ ნათესაობა ტრამპის გადაწყვეტილება განსაზღვრელი. ცხადია, რას ფიქრობ რა მე აბსოლუტურად ობიექტური არის დამატება ჩართვა, რა თქმა უნდა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, ძალიან დიდი გავლენა აქვს ამ პროცესებზე ასეთ აქტიურ ასეთ დინამიკას მე მაინც თავისუფლებას მივცემ და ვიტყვი რომ ისიც სიძის ჩართვაც ესეთი უფრო სიმბოლური დატვირთვის არის, უფრო ძალიან პირობითი არის ხა მე არ ვაკნინებ ნამდვილად მოლაპარაკებების უნარებს და შესაძლებლობებს, მაგრამ ეს იმდენად კომპლექსური საკითხია, რომ ასე გარედან უცხო დიპლომატიისთვის, უცხო ადამიანის ესე უცებ ჩართვა სპეციალურ წარმომადგენლად ეხა მთელ ამ საკითხებში არც თუ ისე მარტივია ჯერ გარკვევა მთელ ამ ვითარებაში და მერე პოზიციონირება შესაბამისად. ეხლა სასწორი ერთ მნიშვნელოვნად ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან განწყობის ერთ მნიშვნელოვნად გადახრილი არის ისრაელის სასარგებლოდ. იქვე არის სტანდარტული, რომ აი პალესტინას არის რაღაცა მსჯელობებიც ორი სახელმწიფოს თაობაზე, ეს two state solution, ეს ოფციაც ცდილობენ ახლა რომ რაღაცა იყოს მოლაპარაკების მაგიდაზე და
ვფიქრობ, რომ თუ შესაძლებელი გახდა მიბრუნება ამ ვარიანტამდე და მოლაპარაკების მაგიდასთან დაждომა ძალიან კარგი იქნება, მაგრამ ერთ მნიშვნელოვნად დაგიდასტურებს, რომ ებრაული ლობი ძალიან მნიშვნელოვან როლს თამაშობს ახლა ამ ვითარებაში. ებრაული ლობი იმუშავებს ძალიან აქტიურად დანარჩენ სამყაროშიც, რომ ამერიკის შეერთებული შტატები თავისთავად, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან ყურად აღებია ჩვენი პოლიტიკური ისტებლიშმენტისთვის, რომ ეს საკითხი ესე არ იქნება. დღეს საქართველოს რომლის საელჩოს იყო წარმოდგენილი იმ ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს პრეზენტაციაზე, ეს სიაღია, მე ინტერნეტის წყაროებიდან ვნახე. და ჩვენს ქვეყანასაც მოუწევს ძალიან სერიოზულად პოზიციონირება. მაშინ, როდესაც თურქეთის პრეზიდენტი ერდოღანი აცხადებს, რომ პარასკევს აანონსებს ისლამური სახელმწიფოს ძალიან სერიოზულ სამყაროს ძალიან სერიოზულ რეაგირებას სამიტზე იკრიბებიან და ძალიან სერიოზულ რეაგირებას ამერიკის შეერთებული შტატების მიერ მისი შეფასებით ჩადენილ შეცდომაზე იერუსალიმში საელჩოს გახსნაზე ჩვენს ქვეყანას მთელი ამ ჩვენი პრობლემების სიტუაციების გათვალისწინებით მოგვიწევს ძალიან სერიოზულად აწონვა ყველა მნიშვნელოვანი საკითხის. ისრაელი ჩვენი მეგობარია, ესე მარტივად არ არის საქმე, რომ ჰამასმა და ჰეზბოლამ თავის დროზე რუსეთის ზეწოლით და ძმაკაცობით აღიარეს, ესე ვთქვათ, აფხაზეთიდან ცხინვალის რეგიონი, მათ თვითონ აქვს საქმეს აღიარებლად, ამიტომ ხო მათი აღიარების, მაგრამ ესე მარტივად არ არის საქმე, რომ აი თითქოს სასწორზე იყოს მხოლოდ ისრაელის 26 საუკუნოვანი ჩვენი ძმობა და მეგობრობა. ყველაფერი დასაწონია და ამ საკითხზე ბევრი ფიქრი და დაждომა და მსჯელობა მოუწევს ხელისუფლებას ნამდვილად, იმიტომ რომ ავსტრიამ, რუმინეთმა, კიდე ორმა ქვეყანამ უკვე ღიად გააკეთა განცხადება, რომ მივყვებით ჩვენს გავხსნით. ეს არ იქნება ბოლო ქვეყნები, ძალიან ბევრი ქვეყანა იყო წარმოდგენილი მიღებაზეც და ძალიან ბევრ ქვეყანას მოიაზრებენ, რომ მოუწევს გადაწყვეტილებას. პოლიტიკის გაგრძელებას ჩრდილოეთ და სამხრეთ კორეისაკენ მინდა რომ გადავიდეთ. მაშინ, როდესაც სინგაპურში შეხვედრა ჩაენიშნა, ეხა ამ ორი ქვეყნის ლიდერები ამბობენ, რომ აჩერებენ მოლაპარაკებებს. რეალურად აქ მცირე დაპაუზებასთან გვაქვს საქმე, თუ სწორედ იმ სინგაპურში შეხვედრამდე შეიძლება ველოდოთ კიდე რამე განსაკუთრებულ ცვლილებებს ამ ორი ქვეყნის ლიდერის ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტმა მოახდინა უკვე რეაგირება, დაგეგმარება გრძელდება როგორც გეგმის მიხედვით მიდის ყველაფერი მზადება 12 ივნისისთვის სინგაპურში ამ ისტორიული სამიტისთვის რამ გამოიწვია ეს გაცხარება ძალიან სერიოზული წვნები, სამხედრო წვნები მიმდინარეობს ამერიკის შეერთებული შტატების და სამხრეთ კორეის შეიარაღებული ძალების მონაწილეობით საჰაერო, ესე ვთქვათ, საბრძოლო ტექნიკა წარმოდგენილია ძალიან უხვად. ასეთი წვნები ჩატარებულა არაერთი, ეს ოფიციალური არგუმენტაცია არის, რომ მხოლოდ თავდაცვის მიზნით არის და არის მაღალი სამხედრო მზადყოფნისთვის. ჩრდილოეთ კორეის ლიდერი კი ამბობს, რომ ეს ყველაფერი კეთდება მისათვის, რომ მოხდეს შემოჭრა და პლუს რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მათივე პოზიციაა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან სამიტზე მათ არსოთ მხოლოდ დენუკლეარიზაციაზე საუბარი, ეს უნდა იყოს უფრო ფართო მოლაპარაკების და უფრო შეთანხმების საგანი. ცალსახაა, რომ ეკონომიკური სიდუხჭირე განაპირობებს ამას, ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იყო ეს სიგნალები, რომ იქნება აუცილებლად ინვესტიციებიც წამოვა და ჩრდილოეთ კორეის ეკონომიკის გაჯანსაღების მხრივ ძალიან სერიოზული ნაბიჯები გადაიღება. აქ მართლა სასწორზე იდება
ჩრდილოეთ კორეა თუ დასხლდა ამ შეთანხმებიდან და ვერ მივიდა ამ 12 ივნისამდე და მე შესაბამისად სინგაპურამდე თუ ვერ მივიდა თავის მატარებლით ძალიან დიდი გამოწვევის წინაშე იქნება ამერიკული ესე ვთქვათ დიპლომატიური სტრატეგია, იმიტომ რომ ეხლა ამდენი გახსნილი, ეხლა ძალიან კარგად უჭირავთ ეს მომენტი. რომ აი ჩრდილოეთ კორეაში ჩვენ მივახ ყველაფერზე საუბრისას გადადიან აუცილებლად თუ ჩრდილოეთ კორეაში ჩვენ გვაქვს ჩრდილოეთ კორეასთან პროგრესი ეს არის 4 მხრივი საბოლოო მოლაპარაკებები ჩინეთი, ამერიკის შეერთებული შტატები, ჩრდილოეთ კორეა, სამხრეთ კორეა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩინეთთან თუ გვაქვს 2 წუთი ფლირტი ბოლო დღეების ძალიან სასწაულად ბესტსელერივით ვითარდება ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა მოულოდნელად ყველასთვის მხარი დაუჭირა ჩინური სატელეფონო მწარმოებელი seb-is კომპანიისთვის სანქციების მოხსნას და გაცა განკარგულება რომ დაეხმარონ მაქსიმალურად, იმიტომ რომ ასეულ ათეულათასობით სამუშაო ადგილები დაკარგა ჩინურმა მრეწველობამ. არის შემხედრი ინფორმაციები და სხვა ვაშინგტონის სხვა ფრთიდან რომ ეს ყველაფერი გაკეთა იმის სანაცვლოდ რომ ჩინური ინვესტიციები 9 მილიარდი დოლარის ოდენობით წავა ინდონეზიაში ტრამპის საკურორტო ინფრასტრუქტურის განვითარებაში, თუმცა დღეს მიემგზავრება ჩინეთის ვიცე-პრემიერი ჩადის ამერიკის შეერთებულ შტატებში სავაჭრო დელეგაცია, რათა მოლაპარაკებებზე და ტარიფებზე და სანქციებზე გაგრძელდეს მოლაპარაკებები. დიდი турбуленცია ნამდვილად. მე შემიძლია გითხრათ ამასობაში იხელთა დრო გუშინ ყველა ვნახა რუსეთის პრეზიდენტი იური გაგარინის რევიზით პაიხალი დააწვა და 19 კილომეტრიანი ხიდი გახსნა, გადაკვეთა ყველაზე ძვირად ღირებული ხიდი არის სოფლიოში, ნამდვილად არ გამკვირვებია. 8 მილიარდი დოლარი დაუждდა 19 კილომეტრი, მაშინ როდესაც ჩინელებს 9 კილომეტრი ასევე ყველაზე გრძელი გადასასხიდის აშენების და აქედან 9 კილომეტრი გადის წყალზე, მილიარდ 670 მილიონი დოლარი. 1 კილომეტრით 10,000-ობით უფრო მეტი დაუждდა, მილიონებით უფრო მეტი დაუждდა რუსეთს, ეს მათი კლასიკაა, გზები, ინფრასტრუქტურა. ოლიმპიადები, ჩემპიონატები ეს ემართებათ ხოლმე, ესე შემოეხარჯებათ ხოლმე, ესე იციან. მე Forbes-ია იცლება. კი, მე Forbes-ია იცლება, კი, ნამდვილად უბრალოდ სამწუხარო არის ის, რომ რეალურად აი ჩვენ რასაც ვხედავთ ჯერჯერობით მე მაინც იმედი მაქვს რომ ამერიკის შეერთებული შტატებისთვის ეს ყველაფერი ძალიან აქტუალური იქნება ბოლომდე რასაც ვხედავ ეს არის რომ ვაშინგტონმა დაგმო ამ ხიდის გახსნაზე ესე ვთქვათ არ აღიარებს და ანექსიას გმობს ევროპელებიც ასევე გმობენ მაგრამ აი მის კამაზი კი მიდის დღეს უკვე ჩვეულებრივი ავტომობილებითაც დაიწყო გადაადგილება და ნუ რეალურად ხედავთ რომ ისევ დემონსტრირება მოახდინა პუტინმა რომ მე ჩემსას ყველაფერს ვაღწევ, ყველა შედეგს ვაღწევ, ამიტომ ტაიმის ხო, მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ წიწილებს შემოდგომაზე. სადღაც გაწყდება. სადღაც გაწყდება ნამდვილად. ალექსი პეტრიაშვილი, ქალბატონებო და ბატონებო, სოფლიო როგორც ასეთი. მადლობა ბუკას, ჩვენთან ერთად დღეს ყოფნისთვის. ჩვენ ახლა სულ რამდენიმე წუთით გავალთ რეკლამაზე და შემდეგ ვაგრძელებთ ჩვენ საქმიან დილას.
Flexi Arenas წლევანდელი მუსიკალური ზაფხულის არასრული ლაინაპი უკვე ცნობილია. უახლოეს მომავალში კიდევ ერთი შემსრულებლის ვინაობა უნდა გავიგოთ, რომელთანაც ამ დროისთვის მოლაპარაკებები მიმდინარეობს. თუმცა მანამდე განვიხილავთ იმ ღონისძიებებს, რომელიც უკვე ჩანიშნულია და რომლებზეც ბილეთების გაყიდვა დაწყებულია. რამდენად მიმზიდველია წლევანდელი ლაინაპი ადგილობრივებისათვის და რაც მთავარია და განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ტურისტებისთვის და როგორ აფასებენ მუსიკალურ სექტორში ჩართული ადამიანები. ამ ყველაფერს თემაზე მარიამ ადამია გვერდება ძალიან საინტერესო სტუმართან ერთად მარიამ დილამშვიდობის ანა ვიდრე იმ ერთადერთ შემსრულებლის ვინაობას გავერკოთ, რომელიც ამ დრომდე უცნობი რჩება ჩვენთვის, მანამდე გეტყვით, რომ Flexi Arenas 2018 წლის სეზონი ლეგენდარული იტალიელი კომპოზიტორის ენიო მორიკონეს კონცერტით გაიხსნება. მორიკონე, რომელსაც 600-მდე მუსიკალური ნაწარმოები აქვს შექმნილი Flexi Arenasზე რომის სიმფონიურ ორკესტრთან და თბილისის ოპერის გუნდთან ერთად წარსდგება. ცნობილი კომპოზიტორის შეკვეთილში მდებარე არენის სცენაზე კონცერტს საკუთარი მოღვაწეობის 60 წლის იუბილეისადმი მიძღვნილ ტურნეს ფარგლებში გამართავს. გარდა ამისა, არენის სცენას მთელი ზაფხულის განმავლობაში სხვადასხვა ცნობილი შემსრულებელი თუ ჯგუფი დაიკავებს, მათ შორის შედგება ქართველი და უცხოელი ვარსკვლავების მუსიკალური კოლაბორაციებით. აქვე გეტყვით, რომ წელს ჩეკინ ჯორჯიას ფარგლებში დაგეგმილი ყველა კონცერტი და ფესტივალი საქართველოს დამოუკიდებლობის აღდგენის 100 წლის იუბილეს მიეძღვნება. დაგეგმილ ღონისძიებებზე და უშუალოდ ჩეკინ ჯორჯიას პროექტსა და ლაინაპზე სასაუბრად პირდაპირ ეთერში Bravo Records-ის დამფუძნებელი ზაზა შენგელია დავპატიჟეთ დილამშვიდობისა. მადლობა რომ დაგვხვდებით სტუმრობაზე. ბატონ ზაზა, პირველ რიგში შეფასებებით დავიწყოთ. როგორ აფასებთ 2018 წლის ჩეკინ ჯორჯიას ლაინაპს და როგორ ფიქრობთ, რამდენად წარმატებული სეზონი გამოგვივა წელს? მე ვფიქრობ, წელს უკვე მესამე წელია ჩეკინ ჯორჯია ტარდება. ძალიან საინტერესო პროექტია. მე ყოველთვის ვამბობდი, რომ ერთ-ერთი ესეთი საინტერესო პროექტი, რაც დღევანდელმა ხელისუფლებამ, მთავრობამ შეძლო, რომ ასე თქვა, საფუძველი ჩაეყარა, ესა გახლავთ ჩეკინ ჯორჯია, რომელიც მართლაც მუშაობს რეალურად, ის მართლაც მიმზიდველს ხდის ჩვენს ქვეყანას ძალიან ბევრი უცხოელი ტურისტისათვის, ყველანაირი ქვეყნებიდან, ანუ მე მახლობელ საზღვარგარეთსაც გულისხმობ, ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებს და სხვა დასავლეთის ქვეყნებსაც, იგივე ვთქვა, ადგილობრივი ტურიზმის განვითარებისათვის. წელს მე მინდა განსაკუთრებით გამოვყო, რომ გაიზარდა თვითონ გეოგრაფია ჩეკინ ჯორჯიას პროექტის და ქვეყნის სხვადასხვა რეგიონებში ტარდება, გადანაწილდა, ანუ თუ კი ვთქვა, ადრე უფრო კონცენტრირებული იყო ბათუმში, თბილისში, ახლა სვანეთში ტარდება, იმერეთში ტარდება, კახეთში ტარდება, სამეგრელოში, ანუ სამცხე-ჯავახეთში და ასე შემდეგ. ანუ ძალიან სწორედ არის სტრატეგია იმ თვალსაზრისით აგებული, რომ მრავალფეროვანი გახდა ძალიან პროგრამა და მაქსიმალურად მოცული არის გეოგრაფიული ზონები. და რა თქმა უნდა, განსაკუთრებით ის მინდა გამოვყო, რომ ყველაზე სწორი ნაბიჯი ალბათ ის იყო, რომ აი ტურიზმის დეპარტამენტმა ჩაიბარა ეს პროექტი და უშუალოდ ეკონომიკის სამინისტროს ხელმძღვანელობით ტარდება. განსაკუთრებით მინდა გამოვყო Flexi Arenas დირექცია, მისი ხელმძღვანელი ანი კავლელიშვილი და მისი ახალგაზრდული გუნდი, რომელიც ძალიან დიდ სამუშაოს ატარებს, ანუ ჩარშანაც მათ უზარმაზარი სამუშაო გაწიეს და 16-მდე მსხვილი კონცერტი გაიმართა Flexi Arenasზე და წლევანდელ ლაინაპზე ალბათ დღეს ვილაპარაკებ. ასევე ძალიან ბევრი სიახლეა ამ თვალსაზრისით და ჩანიშნულია გარკვეული კოლაბორაციები ქართულ და უცხოელ შემსრულებლებს შორის. ცხადია ეს კარგია, მაგრამ რამდენად შეძლებს საერთაშორისო ტურისტების მოზიდვას ქვეყანაში ეს პროექტი და დაბუქული უშუალოდ შემსრულებლები? ძალიან კარგი შეკითხვა. მოდით დავაზუსტოთ ქვეყნები, პოტენციური ქვეყნები, საიდანაც ველოდებით ტურისტებს, ხო? ეს არის იგივე რუსეთი, იგივე უკრაინა, იგივე სომხეთი, აზერბაიჯანი, მოლდოვა და ასე შემდეგ, ხო? ეს არის ბალტიისპირეთის ქვეყნები და ასე შემდეგ. ძირითად მასას მაინც შეადგენენ აი ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებიდან ჩამოსული ტურისტები, სადაც ქართული ესტრადა ჯერ კიდევ კომუნისტები, აი სოციალისტური წყობის პერიოდიდან და დღესაც ანუ ძალიან პოპულარულია ფოლკლორზე. არაფერს არ ვამბობ, ის უნიკალურია და ძალიან მიმზიდველი და საინტერესო ყველანაირი ქვეყნის წარმომადგენლებისათვის, იმიტომ რომ განსხვავებულია მათთვის ძალიან. მაგრამ რაც შეეხება თანამედროვე მუსიკას, რა თქმა უნდა, ის იყო, არის დღესაც და მით უმეტეს ეს არის ძალიან საინტერესო, რომ ამ შემთხვევაში ძალიან მხარდაჭერილი არის კოლაბორაციონისტული პროექტები ჩვენ მუსიკოსთა და უცხოელებს შორის. მაგალითად, ისეთი კოლაბორაცია შედგება, როგორც არის ქალბატონ ნანის საიუბილეო კონცერტზე დაუკრავს კრის ბოტი, ერთ-ერთი ლეგენდარი
ლეგენდარული რამდენიმე გრემის მფლობელი. იგივე ვთქვათ, ჯგუფი 7 კაცა ჩვენი, რომელსაც წელს 20 წლის იუბილე უსულდება და ასევე არაჩვეულებრივია, გენიალური ჯგუფი ჯაზ სექსტეტი Take 6, რომელიც ასევე რამდენიმე გრემის მფლობელია და ძალიან საინტერესოა კულტურათა დიალოგი როგორ შედგება მათ შორის. იგივე ვთქვათ, გიორგი მიქაძე ჩვენი ახალგაზრდა პიანისტი უნიჭიერესი, რომელიც ბერკლიში სწავლობდა და მან მთელი გუნდი მოკრიბა სოფლიო მუსიკოსების და ვოისა უნიკალური პროექტი გააკეთა, რომელიც ქართულ ფოლკლორზე არის დაღწნობილი. იგივე ჩვენი პროექტი, რომელსაც ბრაურე კოცი წარმოადგენს, ეს გახლავთ ჯგუფის სახე, რომელთა ყველა სიმღერები არის ჰიტი. ყველაფერი რაც კი მათ დაწერილი აქვს, დიდი ჰიტებია, ოღონდ ეს ჰიტები არის 95 წელს შექმნილი და 96 წელს. ანუ ბავშვობაში დაგობრუნდა. ხო და ეხლა ჯგუფის სახე მუშაობს სრულიად ახალ ალბომზე. ანუ აბსოლუტურად ახალი, ძალიან მაგარი ჰიტები ექნებათ, რომელიც უახლოეს პერიოდში დაიწყებს როტაციას რადიოში, ტელევიზიით, კლიპები გავა და ამ შემდეგ და მე ვფიქრობ, ეს იქნება ძალიან საინტერესო როგორც ჩვენი თაობის მსვენელებისათვის, ასევე უფრო ახალგაზრდებისათვის. ეს უნიკალური ჯგუფია, რომელიც ყველა თაობის მსვენელში არის, ძალიან პოპულარული და ასევე მათი კოლაბორაცია შედგება ჩვენ ქართულ დუეტთან, გითართან და ცნობილ ამერიკულ რეპერ ჯგუფთან Poetry and Motion. ასევე ვთქვათ ვატო კახიძის და ჯანო კახიძის სიმღერები, ასევე არაფერს აღარ ვამბობ უკვე ნინო ქათამაძეზე, რომელიც ჩვენი ფლაგმანია და რავი ძალიან დიდი სახელია უკვე როგორც ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნებში, ასევე ვთქვათ უკვე ის იპყრობს სხვა ქვეყნებში სცენებს, ეხა ამერიკაშიც ექნება ძალიან დიდი გასტროლები, იგივე ვთქვათ ისრაელში ქონდა წარმატებული ტურნე. და ძალიან საინტერესო ლაინაპია, მე ვფიქრობ, ძალიან საინტერესო, გარდა იმისა, რომ არაფერს არ ვამბობ, რომ ესეთი დიდი სახელები ჩამოდიან, როგორც არის ელტონ ჯონი, რობერტ პლანტი, ამაზე ვერც ვიოცნებები თუდესმე და ძალიან, ასე ვთქვათ, სასიხარულოა, რომ ეს ყველაფერი მიდის წინ და უკეთ და უფრო კარგად იხვეწება და ტარდება, რა თქმა უნდა, მისასალმებელი. წინსვლა იგრძნობა, თუმცა აუცილებლად უნდა გკითხოთ ბატონ ზაზა პრობლემატიკაზეც. თქვენ 2 წლის განმავლობაში ხშირად საუბრობდით იმაზე, რომ არ იყო ლაინაპი დროული, არ იგეგმებოდა პროექტი დროულად და დაგვიანებული იყო ლაინაპის გამოქვეყნება. რამდენად გაითვალისწინა ორგანიზატორებმა კერძო სექტორში და თქვენი შენიშვნები წელს? ანუ დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ანუ საუბარი იმაზეა, რომ ჩვენ ვამბობთ პრომოუტერები, რომ მოდი ეს ყველაფერი გავაკეთოთ უფრო ადრე შემოდგომაზე წინა წლის. ეთქვათ ამ შემოდგომაზე რომ მოხდეს დაგეგმვა შემდეგი წლის ჩეკინ ჯორჯიას პროექტის და მისი პროგრამის ლაინაპის და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა მე ვხვდები, ну ალბათ ეს გარკვეულწილად თვითონ ბიუჯეტის კანონის პრობლემთან არის დაკავშირებული, იმიტომ რომ მაშინ როდესაც შემოდგომის თვეები, ასე ვთქვათ, მათ პერიოდში ჯერ არ არის მომდევნო წლის ბიუჯეტი დამტკიცებული და ამიტომ შეიძლება ვთქვათ ეკონომიკის სამინისტრო და ტურიზმის დეპარტამენტი ამ შემთხვევაში თავს იკავებდეს, რომ სანამ არ გაირკვევა ვთქვათ, რამდენი იქნება ჩადებული ბიუჯეტში, რა სახსრები შეუძლიათ მიმართონ ამ პროექტზე, ამიტომ შეიძლება თავს იკავებდნენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ კეთილნების შემთხვევაში შეიძლება მაინც ისე დაგეგმვა, რომ შემოდგომაზე მოხდეს ვთქვათ, აი უცხოელი არტისტების დაბუქვა, თუ კი ვინმე ჩამოყვანა გვინდა, იმიტომ რომ გაცილებით უფრო იაფი დაგვიждდება და ბევრად უფრო კარგად მოხდება, ანუ უფრო დროულად, უფრო ადრეულად მოხდება მათი პრომოუშენი და რეკლამირება იგივე საერთაშორისო ტურისტული არხები და უფრო მეტ ტურისტს მოვიზიდავთ. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ალბათ წელს იქნება, გაისათ იქნება, მაინც ჩვენ გქონდა პირადად ბატონ დიმიტრისთანაც გუმსიშვილთან ამ თემაზე საუბარი და მან გაიზიარა ეს და მე ხა თუ კი ეს ბიუჯეტის კანონთან არ მოვა წინააღმდეგობაში, მე ვფიქრობ, წინ არაფერი არ უდგას. მთლიანობაში, მთავარი ის არის, რომ მთლიანობაში ეს პროექტი ხდება წლიდან წლამდე უკეთესი. ანუ რაც შეიძლება ბევრი მიმართულება მოიცვა, დაწყებული ფოტო გამოფენებიდან, ბალეტის ფესტივალები დაწყება, ჭადრაკის ოლიმპიადა, ანუ ძალიან მრავალფეროვანი და ესეთი მდიდარი პროგრამა, მუსიკალური მიმართულება არის ერთ-ერთი მათ შორის, ამის თქმა მინდა და გეოგრაფიას არის ამისი, ვთქვათ, სრულიად საქართველო. და განსაკუთრებით მე ბლექსი არენა მინდა გამოვყო, იმიტომ რომ ხა ბლექსი არენა არის ასე ვთქვათ ძალიან დიდი ვენიუ, ასე ვთქვათ, საქართველოსთვის თავისი პარამეტრებით, ანუ მოსახლეობასთან პროპორციაში არის საკმაოდ დიდი 8000-ია და რა თქმა უნდა, ბევრი მუსიკოსი ხა მე მეგობრობ ყველასთან ინდუსტრიაში და რაღაცნაირად ფსიქოლოგიური ბარიერი აქვს, აი გავსების ამ დარბაზი და ასე შემდეგ. მე სულ ამბობ ყოველთვის, ხა ჩვენ ხო მარტო აეროსმიტისთვის, ან კრისტინა აგილერასთვის, ან სხვა დიდი მუსიკოსებისთვის ხომ არა გვაქვს მხოლოდ იგივე მორეკონე გენიალური მუსიკოსია და დარწმუნებული ვარ გაივსება დარბაზი. პირველ რიგში ის ქართველი მუსიკოსებისთვის არის, ქართველი მუსიკოსების და უცხოელი მუსიკოსების ერთობლივი კოლაბორაციის პროექტებისთვის და ამიტომ
ხვალ თუ ზეგ უნდა შევძლოთ ამის გაკვალვა, მოზიდვა, მაყურებლით, ინფრასტრუქტურაც განვითარდება, ეხლა ძალიან კარგი სასტუმრო აშენდა, მართალია ძვირია, მაგრამ დარწმუნებული ამას მოყვება სხვა უფრო ბაჯეტ, უფრო დაბალფასიანი ესეთ მისაწვდომი სასტუმროების შენებლობა იმ ადგილას, ახლომახლო რაც უფრო მეტად ანუ კომფორტულს გახდის, თქვათ იგივე თბილისიდან, იგივე ქუთაისიდან, ზუგდიდიდან, ზურგეთიდან, კახეთის რეგიონიდან, ასე ვთქვათ, მსმენელების ჩასვლას, რომ ჩვენც მივეჩვევთ, აი როგორც ვთქვათ, ამერიკაშია, მე ერთი-ორჯერ მომიწია ამ ნიუ-იორკიდან ატლანტიკ სიტიში ძალიან დიდ კონცერტზე წასვლასაც 2 საათის სავალია და პირდაპირ ელექტრომატარებლით ჩავედით და ჩვენი ერთ დრო გავატარეთ, ანუ იქ სასტუმროშიც დავრჩი და დაუბრუნდით უკან. ანუ ეს კულტურა რაღაცნაირად ადრე თუ გვიან უნდა გაჩნდეს, იმიტომ რომ მადლობა ღმერთს გვაქვს ეს უნიკალური დარბაზი, რომელიც არის ძალიან კარგი, თვითონ კარგ საფუძველს იძლევა იმისათვის, რომ ზოგადად მუსიკალური ინდუსტრია, შოუ ბიზნესი, დიდი კონცერტები შედგეს, ჩვენი ქართველი არტისტების ერთობლივი კონცერტები უცხოელებთან და ძალიან საინტერესო გამოწვევა ამ თვალსაზრისით. რამდენად რეალურია, რომ უკვე 2019 წლის ჩექინ ჯორჯიას პროექტის ფარგლებში უფრო მეტი უცხოელი შემსრულებელი ჩამოვიდეს, ან თუნდაც ისეთი, როგორც დღესდღეობით ყველაზე მოთხოვნადია დავასახელებ ერთ-ერთს მაგათად Coldplay. რამდენად შესაძლებელია აი ამ ჯგუფის დაბუქვა და საქართველოში ჩამოყვანა? ყველაფერი არის რეალური, მე თუმეტეს დღესდღეობით სამწუხაროდ, ანუ თქვათ, მუსიკის გაყიდვები, ანუ ფიზიკური დისკების გაყიდვები რომ მოკვდა მთელ სოფლიოში ალბათ ვიცით და კვდება. ონლაინ გაყიდვებსაც ძალიან დიდი პრობლემები აქვს, ამიტომ სოფლიო დიდი მუსიკოსების ძირითადი შემოსავლის წყაროც ხდება ლაივ კონცერტები, ანუ პირიქით ისინი მოწადინებულები არიან, რომ ანუ ლაივ კონცერტები რაც შეიძლება მეტი ჩაატარონ და პრინციპში თუ თანხები არის, ანუ საკმაოდ ზვირგის მათი როიალტი, ანუ მათი ჰონორარები, პრობლემური არ არის მათი ჩამოყვანა, უბრალოდ აქ არის ორი მომენტი დამატებით, რომ ერთი რაც უფრო ადრე იბუქება, ასე ვთქვათ, ესა თუ დიდი არტისტი, ესა დიდი ბენდი, მით უფრო იაფია მისი ჰონორარის ღირებულება, აი როგორც დაახლოებით ავიაბილეთების შესყიდვის პრინციპია, რაც უფრო ადრე ვყიდულობთ, მით უფრო ადრეა და მით უმეტეს ასეთი ჯგუფების დაბუქვა ხდება 1 წლით ადრე, ყველაზე მინიმუმ შეიძლება 2 წლით ადრეც და უფრო ადრეც. და მეორე, ისინი ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ გამოცდილებას, ანუ ვინ არის ქვეყანაში ნამყოფი, ჰოსტინგი როგორი იყო, ტექნიკური რაიდერი როგორ დაკმაყოფილდა, საყოფაცხოვრო როგორ რაიდერი, ასე შემდეგ გამოცდილება რა აქვს ქვეყანას, ვთქვათ, ამ თვალსაზრისით დიდი მუსიკოსების მიღების და მესამე ტექნიკური რაიდერი, ანუ ჩვენ სამწუხაროდ საქართველოში არა გვაქვს ის ტექნიკური რაიდერი ხშირ შემთხვევაში, რომელიც მოთხოვნაში შედის აი დიდი მუსიკალური ბენდების, მათ საკმაოდ რთული რაიდერი აქვს და ამის მომსახურების გამოცდილება არ აქვს, მაგრამ ეხლა რო წარმოვიდგინოთ 10 და 15 წლის წინ საერთოდ არ არსებობდა აპარატურა, მაგრამ დღეს უკვე რამდენიმე მსხვილი კომპანია, რომელიც ტექნიკური აპარატურის, ვთქვათ, ოპერირებას აკეთებს, განათების, გახმოვანების, საკმაოდ წინ წავედით ამ თვალსაზრისით და დარწმუნებული ვარ, რომ თუ კი ასეთი დიდი სახელების მატარებელი მუსიკოსები ჩამოვლენ, კიდევ უფრო დავიხვეწებით და გამოცდილება ახსენეთ და აუცილებლად უნდა გითხოთ, 3 წლის განმავლობაში რამდენად შევწელით იმ გამოცდილების დაგროვება, რომ მათთვის იყოს მიმზიდველი? ძალიან კარგი შეკითხვა. ანუ აქ ძალიან ფაქიზი თემა, ანუ ყველა შოუ ბიზნესი მოთამაშე კომპანიას უნდა კონდეს მეტნაკლებად თანაბარი წვდომა და სასტარტო პირობები. ეხლა ჩვენთან სამწუხაროდ ისე მივიღეთ, მე ხშირად მიწევს ხოლმე ამ ჯგუფის კრიტიკა, მაგრამ არ მინდა რა თქმა უნდა, რომ ეს ხშირად იყოს, იმიტომ რომ ჩემთვის თავარია საქმე გამოვიდე და ასე ვთქვათ ლაპარაკი არის ერთ-ერთ ჯგუფზე, რომელიც კულტურის სამინისტროსთან არის დაახლოებული ამ შემთხვევაში. პრიორიტეტი ყოველთვის იმის გამო, რომ ისინი ბიუჯეტიდან ფინანსდებოდნენ, ყოველთვის მათ ჰქონდათ, მათ დაუგროვდათ ყველაზე მეტი გამოცდილება და ასე შემდეგ. თუმცა აგერ არის ოფენერი, რომელსაც არანაკლები ვარსკვლავები ყავს ჩამოყვანილი, იგივე ბრაო რეკორდსი ჩვენს ძალიან დიდი მუსიკოსები ყავს ჩამოყვანილი, ჩვენი რისკით და ჩვენი ხარჯებით, ასე ვთქვათ, აი მე ხშირად მომყავს მაგალითი, რომ ოფენერი, რომელიც შარშან ტურიზმის დეპარტამენტმა წლის საუკეთესო ფესტივალად დაასახელა, ეს ბიჭები თავის პირად მანქანებს და ბინებსდებიან ბანკში, რომ მორიგი ფესტივალი ჩაატარონ ხოლმე. ამიტომ ეს სასტარტო პირობები ყველასთვის უნდა იყოს თანაბარი, ტენდერის გზით უნდა მოხდეს. მუსიკო გამოცხადება უცხოელი მუსიკოსის ჩამოყვანაზე ბიუჯეტის თანხები თუ კი წტომა არის ერთი კომპანიისთვის, სხვებისთვისაც უნდა იყოს და ტენდერის გზით, ვინც უფრო იაფად და უფრო მისაღებ ფასებში შეძლებს ამ მუსიკოსის ჩამოყვანას. ალბათ ეს არის ჯანსაღი, კარგი და ასე ვთქვათ, კეთილგანწყობილი გარემო, რომელიც ხელს შეუწყობს ზოგადად
შოუ-ბიზნესის განვითარებას ჩვენს ქვეყანაში. და კიდევ ერთი კითხვა აუცილებლად უნდა დაგისვათ. ბრავო რეკორდსის სიახლეები თუ შეგიძლიათ ძალიან მოკლედ რომ გითხრათ, რაიმე სიახლეებს ხომ არ გეგმავთ მუსიკალური მიმართულებით, რაიმე ბიზნეს მოდელზე ხომ არ მუშაობთ? კი, ეხლა ჩვენ ყველაზე დიდი პროექტი, რომელიც უახლოეს მომავალში გახლავთ, ეს სახის პროექტი, რომელზეც მთლიანად არის მიმართული, რაც შეეხება გლობალურ თემებს, პირველი და ეს ყველაზე მთავარი გახლავთ ის, რომ მეიჯორი რეკორდ ლეიბლების, ანუ Sony-ს და Warner-ის წარმომადგენლები გავხდით საქართველოში, რაც ძალიან მნიშვნელოვანია და მალე გავხდებით Universal-ის, ანუ მესამე რეკორდ ლეიბლის წარმომადგენლები. ეს სამი არის ძირითადი მეიჯორები, რომლებიც ამოძრავებენ მსოფლიო მუსიკალური ინდუსტრიის 90%-ს დაახლოებით და პირველ რიგში ეს არის თქვათ საავტორო უფლებების დაცვა, მათი ინტელექტუალური საკუთრების დაცვა ჩვენ ტერიტორიაზე, ჩვენ უკვე დავიწყეთ ლიცენზირება კომერციულ რეკლამებზე მათი მუსიკის გამოყენებით და ალბათ მალე სატელევიზიო ეთერებში ძალიან ხშირია შემთხვევები, როდესაც საქართველოს სატელევიზიო ეთერებში ულიცენზიოდ ხდება მათი მუსიკის გამოყენება, იგივე ტალანტ შოუებში, იგივე სხვადასხვა გასართობ პროგრამებში, ასე ვთქვათ, მუსიკალური გაფორმების ხრივ და ასე შემდეგ. ეს უნდა მოწესრიგდეს აუცილებლად და ამასთან ერთად ერთ-ერთი დიდი პროექტი გახლავთ ის, რომ გვინდა ჩვენი ონლაინ მაღაზიის, მუსიკალური მაღაზიის Bravissimo G-ის აღდგენა. თუ კი მთავრობა ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტ-ქმედით ზომებს გადადგამს ინტელექტუალური საკუთრების საავტორო უფლებების დასაცავად, რომელიც ყველა წინაპირობა და ვალდებულება არსებობს ევროკავშირის წინაშე, ჩვენ მოგვეცომა საშუალება, რომ გახსნილი და დახურული უკვე ეს Bravissimo G, რომელიც ქართულ მუსიკოსებს მისცემს საშუალებას, რომ ონლაინ გაყიდონ თავიანთი ნამუშევრები, აი, გვინდა ამ მაღაზიის აღდგენა ახლოს პერიოდში. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო ინტერვიუთვის. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენი სტუმარი დღეს Bravo Records-ის დამფუძნებელი ზაზა შენგელია იყო. და ასევე დავამატებ, რომ 2018 წლის ჩექინ ჯორჯია უდიდესი მუსიკოსი და იტალიელი მუსიკოსი ენიო მორიკონეტი გაიხსნება და როგორც ამბობენ, საკმაოდ წარმატებული სეზონი გველოდება წელს ბლექსი არენაზე და ჩექინ ჯორჯიას პროექტის ფარგლებში. ყველაფერი დანარჩენისთვის კი აუცილებლად უნდა წაიკითხოთ მაისის Forbes-ი. ზაზა ყდის გმირი არის Forbes-ში. ის მოგიყვებათ არაჩვეულებრივ ისტორიას დიდი სიყვარულის შესახებ, რომელიც მან ძალიან საინტერესო ბიზნესად აქცია Bravo Records-ის გეგმების შესახებ და ის ურთულესი გამოწვევები, რომელიც ამ ბიზნესთან ახლავს, იქნება ცხადია Forbes-ის და BMG-ის მსჯელობის საგანი. მე ერთის თქმა შემილია, რომ ზაზა შენგელიას და Bravo Records უნდა კონდეს BMG-ის და Forbes-ის მუდმივი მხარდაჭერის იმედი, რადგან ინდუსტრიაში, სადაც ფაქტიურად ფული არ კეთდება და ამის მიზეზი სუბიექტურის და ჩემ და სამწუხაროდ ობიექტურის ძალიან ბევრია. პირუთვნელი და ყველანაირი მხარდაჭერა სჭირდება, არა მხოლოდ ჩვენი მხრიდან. სახელმწიფო, კერძო სექტორი, მეტი აქტიურობაა საჭირო თუ ჩვენ ხარისხიანი და რეალური შოუ გვინდა. წარმატებები ზაზას, წარმატებები Bravo Records, ჩვენ გავალთ ახლა მოკლე პაუზაზე, გავაცილებთ ჩვენ სტუმარს და უკვე გადავალთ შემდეგ თემაზე. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი.
ფინანსთა მინისტრის ინიციატივების მიხედვით ავტომობილების და უძრავი ქონების დალომბარდების აკრძალვა იგეგმება. ბაზრის მოთამაშეები მოლოდინის რეჟიმში არიან. ეროვნული ბანკის მიერ უკვე ამოქმედებული და ჯერ კიდევ ასამოქმედებელი შეზღუდვების საფინანსო ინსტიტუტებისათვის კი დამატებით მოთხოვნებს აჩენს. პრობლემები შექმნას აანონსებენ ონლაინ გამსესხებელი კომპანიები და მიკროსაფინანსო ინსტიტუტები. რა შეიცვლება არასაბანკო საფინანსო ბაზარზე ამ ცვლილებების სრულად ამოქმედების შემთხვევაში, ამაზე ვისაუბრებთ დღეს ჩვენ სტუმართან. და გვექნება შესაძლებლობა ბევრი სხვა მიმართულებით გქონდეს გაშლა თემის. გასვლებთან ერთად, იანა, ძალიან საინტერესოა ეს ამ ყველაფრის სამართლებრივი გამართულობა, ევროკავშირის მოთხოვნებთან თავსებადობა და ევროპული სტანდარტი. კიდევ ერთი არგუმენტი იყო, რომელიც ჩვენ მოვისმინეთ გასული კვირის განმავლობაში. მე აღარ მინდა ბევრი საუბარი, თუ არ ჩავთვლით იმას, რომ ჩვენთან ერთად არის ძალიან საინტერესო რესპონდენტი, უჩა ძიმისტარიშვილი, იურიდიული საკონსულტაციო კომპანია CCL&A-ის პარტნიორი. მადლობა უჩა დილამშვიდობის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ერთს რაც დავამატებდი კოლეგებო, ვიდრე უჩასთან საუბარზე გადავალთ, ნეტა მარტო ის იყოს, რაც ჩვენ ჩამოვთვალეთ შესავალში, მე თავი და ბოლო მართლა ვერაფერს ვერ გავუგე იმ სამკვირიან турბულენტში, რაც დაანონსდა და არ დაანონსდა. ხო, ეს ხო დასაწყისია, მაგრამ რისი დასაწყისია, ვისი დასასრულია უჩა. ამიტომ ხართ ჩვენთან ერთად. დილამშვიდობის. დილამშვიდობის მოგესალმებით. დიდი მადლობა. ვის ეხება, მოდი გავფილტროთ მათი საუბარი. ეხლა პირდაპირ ეთერში ვარ იყოთ, გავფილტროთ, მე სხვა რამეს მოვაყოლებდი და მაგრამ ვინ არიან პირდაპირ ბენეფიციარები იმ შესაძლო და არსებული უკვე რეგულაციები, სადაც იქნა წარმოდგენილი. კი ბატონო, მაგ გავფილტრის საშუალებაც იქნება. გვექნია. რაც შეეხება ვის ეხება, პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ნებისმიერი რეგულაცია ეხება არა მხოლოდ იმას, ვინც უნდა დარეგულირდეს, არამედ იმას, ვინც სარგებლობს ასევე ამ პროდუქტით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. იმიტომ რომ ხშირად არის გაჟღერებული თითქოს ეს ეხება თქვა ბანკებს, ეს ეხება მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს, ონლაინ კომპანიებს, მაგრამ სინამდვილეში საბოლოოდ ეს ეხება ყველას ფაქტიურად, ნებისმიერ ადამიანს. მოდით ორიოდეს თქვით რომ შევაჯამოთ დღევანდელი მდგომარეობა ბაზარზე სესხის გაცემის კუთხით, ჩვენ გვაქვს სესხის გამცემი კომპანიები, რომლებიც ექვემდებარებიან ეროვნული ბანკის რეგულირებას და გვაქვს სეგმენტი, რომელიც არ ექვემდებარება დღესდღეობით ეროვნული ბანკის რეგულირებას. პირველ ჯგუფში, ასე ვთქვათ, გვყავს ბანკები და არასაბანკო დაწესებულებები, რომლებიც დღესდღეობით სტატუსი მათი არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები. მიუხედავად იმის ონლაინ გასცემენ, სეცხს თუ არა ონლაინ გასცემენ, ისინი არიან მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, მათი უმეტესობა ყოველ შემთხვევაში. დღესდღეობით იმ გაჟღერებული რეგულაციებიდან, რაც ითქვა საჯაროდ, ამოქმედებული არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რეგულაცია, რომელიც მხოლოდ კომერციულ ბანკებს ეხება და ადგენს, რომ კომერციულმა ბანკებმა დასაბუთების გარეშე შეიძლება გასცენ მხოლოდ მათი საზედამხედველო კაპიტალის 25% სესხად. ეს უფრო გასაგები რო იყოს მაყურებლისათვის, ასე ვთქვათ, გულისხმობს, რომ დასაბუთება, ასე ვთქვათ, გულისხმობს, რომ უნდა შეისწავლონ სესხებლის სრული მონაცემები, ფინანსური მონაცემები და ასე ვთქვათ, ეს დაკავშირებულია ცხადია დროსთან, რესურსებთან, ამიტომ ეს ეგრეთ წოდებული სწრაფი სესხის გაცემა იზღუდება. მათ შორის განვადება. განვადება არის ერთ-ერთი პროდუქტი, რომელიც აქტიურად გამოიყენება, ამიტომ თქვი დასაწყისში, რომ ეს არ ეხება მხოლოდ ბანკებს, ეს ეხება მათ შორის იმ კომპანიებს, რომლებიც ყიდიან პროდუქტებს და ცხადია პროდუქტის ფასებიდან გამომდინარე, ძალიან დიდი ნაწილი მათი იყიდება სწორედ განვადების მეშვეობით. დღის წინ ამბობდნენ, რომ 60-70% დაახლოებით განვადებით მიღებული შემოსავალი არის. ისიც ბარემ დავამატოთ უჩას ნათქვამს, რომ აქ არ არის საუბარი მარტო ტელევიზორების ან არა, ნებისმიერ განვადებით იყიდება თითქმის უკვე ყველაფერი. კი ბატონო, სამკაულიდან დაწყებული ტელეფონი, ტელევიზორი, მაცივარი, ასე შემდეგ, ყველაფერი.
ამიტომ ვინაიდან ეს პროცესი ვერ იქნება მოქნილი ამ რეგულაციებიდან გამომდინარე, ამიტომ ფაქტიურად მოსალოდნელი უნდა იყოს შემცირება ამ მიმართულებით გაყიდვების. ცხადია ეს რეგულაცია დაახლოებით 1 კვირა მხოლოდ კომერციულ ბანკებზე რაც ამოქმედდა და უკვე იგრძნობა ფაქტიურად ჩვენ როგორც იურიდიულ კომპანიას ჰქონდა კომუნიკაცია გამყიდველებთანაც, სხვა რიტეილერებთან და ეს იგრძნობა, იმიტომ რომ თუ კი ადრე ვთქვათ, რამდენიმე წუთში ხდებოდა დამტკიცება იქვე დესკებზე, ასე ვთქვათ, ამ სესხების საბანკო ისტორიის არსებობის შემთხვევაში მეტყვი. ანუ ამ შემთხვევაში ეს უკვე გართულებული არის და შეზღუდულია რაოდენობა, იმიტომ რომ ცხადია ბანკს აქვს ლიმიტი, ეს 25% არ არის ბევრი, როგორც ასეთი. არც ცოტა ცხადია, მაგრამ დღევანდელი რეალობიდან გამომდინარე, ზოგიერთ ბანკს უკვე მიღწეული აქვს, ზოგს გადაჭარბებულიც აქვს. ამიტომ საუბრობთ, რომ ცხადია ეს არ არის სრული აკრძალვა, მაგრამ ეს არის საკმაოდ დიდი მოცულობა და საკმაოდ დიდი შეზღუდვა. აი ამ მოთხოვნის აუცილებლობიდან გამომდინარე, ბევრი არგუმენტი ითქვა. იყო დასახელებული საკანონმდებლო ბაზის მოწესრიგების ნაწილიც და მათ შორის, როგორც გერგი მახსენა, გარკვეული ბმების გაკეთება ევროკავშირის კანონმდებლობასთან. მოდით ეს ნაწილი შევაფასოთ ახლა ამ კუთხით. მაშინ როცა ვამბობთ, რომ რეგიონში ერთ-ერთი ყველაზე მყარი საბანკო სისტემა გვაქვს, როცა ვამბობთ, რომ ძალიან მყარი ფინანსური ინსტიტუტები გვაქვს საქართველოში და ამით ვამაყობთ სხვა ყველაფერს რომ თავი დავანებოთ და შემდეგ უკვე ვამბობთ, რომ გვჭირდება კიდევ რაღაცების გაკეთება, აი ეს რაღაცები რა არის? პირველ რიგში ამ ხრივ ალბათ უნდა აღვნიშნოთ, რომ როდესაც საფინანსო სექტორზე და საფინანსო ინსტიტუტებზე ვსაუბრობთ, ეს რეგულაცია ერთი მხრივ შევიდა ბანკებისთვის ძალაში, თუმცა საცალო ბაზარზე, ასე ვთქვათ, ფიზიკური პირების დაკრედიტების კუთხით საკმაოდ დიდი წილი უკავია ბაზარზე არასაბანკო სექტორს, მათ შორის ნაწილი, რომელიც არის მიკროსაფინანსო ორგანიზაციები და ასევე დიდი ნაწილი, რომელიც არის საერთოდ ეროვნული ბანკის რეგულაციის მიღმა დღესდღეობით და მომავალში ასევე დაექვემდებარება ეროვნული ბანკის რეგულაციას. ამიტომ ამ მხრივ მნიშვნელოვანია, რომ მიდგომები იყოს იმგვარი, რომ გათვალისწინებული იყოს თვითონ ამ ფინანსური ინსტიტუტების მდგომარეობა. დღესდღეობით გამოქვეყნებული აქვს ეროვნულ ბანკს პროექტი, რომლის მიხედვითაც უკვე მსგავსი ვალდებულებები, რაც აქამდე არ ჰქონდათ, ეს დასაბუთების, შემოწმების და ასე შემდეგ, ეს შეეხება არა მხოლოდ ბანკებს, არამედ მიკროსაფინანსო ორგანიზაციებსაც და სხვა უკვე სესხისგამცემ ორგანიზაციებსაც 2019 წლის 1 იანვრით. ჩვენ ერთ-ერთ არგუმენტად მოვისმინეთ არა მხოლოდ ამ რეგულაციების დროს, ბევრი რეგულაციის დროს ვისმენთ, რომ აი ევროკავშირის დირექტივებთან დაახლოება, ასოცირების შეთანხმების შესრულება, რაც აბსოლუტურად ლეგიტიმური და ვალდებულებაც არის, სხვა თუ არაფერი, მაგრამ აქ არის ძალიან ბევრი მაგრამ, როდესაც ევროკავშირის დირექტივებზე ვსაუბრობთ. პირველ რიგში ამ დირექტივაზე, რომელიც ეხება ფიზიკური პირების დაკრედიტებას და ამ მომხმარებლების უფლებების დაცვას უნდა აღვნიშნოთ, რომ ამოქმედების ვალდებულება ჩვენ გვაქვს 2019 წლის სექტემბრიდან. ეს არის ასოცირების შეთანხმებით გათვალისწინებული და აქ იყო მნიშვნელოვანი ის, რომ 5 წელი არის ფაქტიურად, რაც დაიწყო ათვლა ამ ვალდებულების შესრულების და ეს 5 წელი იყო იმიტომ ზუსტად, რომ მომზადებული იყო სათანადოდ ბაზარი სესხის გამცემებიც და სესხის მიმღებებიც, რაც მე ვიტყოდი, რომ გააქტიურდა მხოლოდ ფაქტიურად ბევრ საქმეში არის ესე, რომ ბოლო წუთას იწყება ამის ამოქმედება. 1 წელი არ არის ბევრი დრო, პირდაპირ შემიძლია ვთქვა ამ გადაწყობისთვის, იმიტომ რომ ძალიან დიდ ბაზასთან გვაქვს საქმე. თუმცა გასულ წელსვე იყო გზავნილები იმასთან დაკავშირებით, რომ მათ შორის ონლაინ გამსესხებლებს რაღაც ეტაპზე შეეზღუდათ საქმე, როცა ზედაზღვარი დაუწესა და ამ ბაზარზე ცვლილებების იქონია. თვად ეხლა გასული თვის მე ვსაუბრობ იმ ცვლილებებზე, ხო, სატესტებო მოთხოვნები იქ 9 მილიონზე, მე შემდეგ მილიონზე უნდა ავიდეს 2019 წელს. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირის დირექტივა, ეს კონკრეტული დირექტივა
ორი მხრივ უნდა გავაანალიზოთ. პირველი ის, რომ ეს არ უნდა გავიგოთ განყენებულად მხოლოდ ერთი დირექტივა და ჩვენ ძალიან ბევრი მიმართულება, სადაც საუბარია, ვთქვათ, ბიზნესის თავისუფლად განვითარებაზე, ჩართულობაზე, მათ ჩართულობაზე გააწყობების მიღების პროცესში და მეორე, ნებისმიერი დირექტივა არის მაინც ზოგადი ხასიათის და მთავარი პრინციპები არის, რომ სახელმწიფო რეალობიდან გამომდინარე უნდა გაითვალისწინოს. ეხლა რას ამბობს ეს დირექტივა, რამდენიმე პრინციპზე გავამახვილებ ყურადღებას. პირველ რიგში უნდა აღვნიშნო, რომ დირექტივა აწესებს რამდენიმე გამონაკლისს და მარტივი მაგალითი რო თქვა, მაგალითად დირექტივა პირდაპირ ამბობს, რომ ეს დირექტივა, რაც ეხება მომხმარებლების ფიზიკური პირების დაკრედიტებას, არ ვრცელდება უძრავი ქონებით უზრუნველყოფის სესხებზე. მთელი დასაბუთება რატომ არ ვრცელდება, იმიტომ რომ ეს არის სპეციფიკური პროდუქტი, სხვა მიდგომებია საჭირო, მაშინ როდესაც თქვათ ეს ახალი რეგულაცია ეხება მათ შორის უძრავი ქონებით უზრუნველყოფის სესხებს. ამით უბრალოდ იმის თქმა მინდა, რომ ეს არგუმენტი არ არის, თქვათ, იმდენად დამაჯერებელი არგუმენტი, რომ თქვათ, რომ ეს არის ვალდებულება, რომელიც ცალსახად უნდა შესრულდეს. მეორე მხრივ, უმეტესი ნაწილი უკვე მოქმედებს 2017 წლის ივნისიდან, თქვენს როგორც აღნიშნეთ, რაც შეეხება დასაბუთების ვალდებულებას, აქ არის ორი მნიშვნელოვანი პრინციპი, რასაც ევროკავშირის დირექტივა ეყრდნობა. ერთი ეს არის, რომ როდესაც ჩვენ ვავალებთ კომპანიას, რომ მან შეისწავლოს მომხმარებლის მონაცემები, ერთი ის უნდა დაეყრდნოს თავად ამ პირის მონაცემებს, იმიტომ რომ ივარაუდება, რომ ის არის კეთილსინდისიერი და მეორე ის უნდა დაეყრდნოს ხელმისაწვდომ ბაზას, რომელიც თქვა ყველასთვის არის ხელმისაწვდომი. მაგრამ რეგულაცია, რომელიც ჩვენ გვაქვს, ითვალისწინებს გარდა ამ ორი ინფორმაციისა, ფაქტიურად ყველა ინფორმაციის შესაძლო, ნებისმიერ შესაძლო, არა მხოლოდ შემოსავლების ნაწილში, არამედ ვალდებულების ნაწილში. აი ესეთი მარტივი მაგალითი რომ მოვიყვანო, როდესაც განმარტება გვაქვს რეგულაციაში, თუ რა იგულისხმება ვალდებულებში, წერია რომ ვალდებულება ბანკის, მიკროსაფინანსო ორგანიზაციის ჩამონათვალია და სხვათა მიმართ. აი ეს ერთი სიტყვა თითქოს არ ვცვლით, მაგრამ სხვათა მიმართ არის აი ეს იმას რომ ბანკმა უნდა გამოიცნოს მე მაქვს თუ არა გიორგის ზვალიც ამ შემთხვევაში ან ხოდვალი თქვათ სწავლის ფულში რამდენ სიხდი თანა მონაწილეობა აი ყველაფერი რა რომელიც გარდა იმის რომ არის საკმაოდ ძიმე ტვირთი არის ძალიან რთული პრაქტიკაში შესასრულებლად და ეს რატომ არის მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ შემდეგ ეს რეგულაცია ადგენს იმ ზღვარს რა ფარგლებშიც შეიძლება გაიცეს სესხი და ამაზე ევროკავშირის დირექტივაში ამ ზღვრებზე როგორც ასეთი არაფერი არ არის ნათქვამი, იმიტომ რომ ეს არის თვითონ იმ ბაზრის მოცემულობიდან გამომდინარე, რაც აქვს თითოეულ ქვეყანას. ერთი მოტივაციაც მქონდა ალბათ ამ სრულებას, ყოველ შემთხვევაში ესეც გაკეთდა განცხადება, რომ შემოსავლები, რომლებიც ვთქვათ თვითდასაქმებულ პირებს აქვთ მათი გათეთრება მოხდეს, ისინი დაარეგისტრირდნენ მაგათ რეპეტიტორები ან ტაქსისოლები და ასე შემდეგ. კი ბატონო, გითანხმებით, სწორედ ამიტომ აღნიშნეთ თავიდანვე, რომ 5 წელი იმიტომ იყო, რომ ერთ წელში ფაქტიურად შეუძლებელია და ერთი წელი კი არა საუბარია, რომ რამდენიმე თვეში ამოქმედდება, რამდენიმე კვირაში თუ არა, რამდენიმე თვეში ამოქმედდება ეს რეგულაციები, ამ რამდენიმე თვეში შეუძლებელია, რომ აი ამ ხელა ბაზა რაც არის არარეგისტრირებული მომხმარებლების, რომლებიც დღეს სარგებლობენ, ასე ვთქვათ, სასესხო პროდუქტებით, შეუძლებელია, რომ ეს ტრანსფორმირდეს მთლიანად შემოსავლების სამსახურის ბაზაში. მიზანი ლეგიტიმურია, მისაღებია, ასე ვთქვათ, ყველა მიესალმება, მაგრამ აქ არის ვადებზე საუბარი და აქ არის რამდენად ადეკვატურია დღეს ამ რეგულაციების არსებობა ამგვარ პირობებში, როდესაც ფაქტურად არ უყავს და ის თანმდევი რეგულაცია რაც არის, რომ თქვათ მასწავლებლის შემთხვევაში, რეპეტიტორის შემთხვევაში მისი ყველა მოსწავლის ოჯახი მოინახულო და შეისწავლო, ასე ვთქვათ, რამდენ სუხდიან ამ მასწავლებლებს, რა სწავლობენ კარგად და ცუდად, ეს პრაქტიკულად იმდენად არ არის რეალურია, რომ ამ რამდენიმე თვეს შეუძლებელია ამის ტრანსპორტი. ფაქტიურად შოკურად მოუწევთ გადაწყობა. შეიძლება სხვა გზა არ არჩევა. ან
უმეტეს ნაწილს მოუწევს საქმიანობის შეწყვეტა. დღეს ყავს მიკროსაფინანსო ორგანიზაციების 70-ზე მეტი და ალბათ როგორც ბანკების შემთხვევაში მოხდა გამსხვილება და დღეს ყავს მხოლოდ 16, ალბათ რაღაც მსგავსი პროცესებთან გვექნება პროცესები იქნება. გავაგრძელოთ კიდევ საუბარი სხვა სტუმრებთან ერთად სხვა თემებზე, სხვა დროს. დღეს მეც აღარ გაძახებ. ორიოდე სიტყვით უბრალოდ მინდა თხოვო ყველას. ეროვნულ ბანკს აქვს საკმაოდ კარგი ინიციატივა ბოლო თვეებში, რომ პროაქტიულად აქვეყნებს პროექტებს საჯარო კომუნიკაცია სრულად გამოსწორებულია და მე მინდა ყველას თხოვო და ასე ვთქვათ ინფორმაცია მივაწოდო, რომ მოინახულონ ეს ვებგვერდი. აგვისტოს ჩათვლით არის კომენტარების წარდგენის ვადა და რაც უფრო მეტი აქტიურობა იქნება ამ მხრივ ფიქრობ, უფრო ჯანსაღ რეგულაციას მივიღებთ საბოლოოდ. ამიტომ ყველას მოუწოდებდი, რომ პარალელურად საჯარო განხილვაც არ მოვაკლოთ. აუცილებლად. დიდი მადლობა. უჩა ძიმისტარიშვილი, იურიდიული საკონსულტაციო კომპანია CCL&A. მე მგონი სწორად პარტნიორი მართველი, მადლობა უჩა. მე მგონი ჩვენ ამით ის ჯობს უკვე საქმეინდიო დავასრულოთ. ბექა საკოფნა არის უკვე იმის დასტური, რომ 3 საათისთვის საქმის კურსში ჩაგაყენებ დაცო ჯალაღონიასთან ერთად ეკონომიკაში და ბიზნესში მიმდინარე ამბებზე იმ დროისთვის. სულ ამდენიმე წუთში კი დაელოდეთ ქალების ნარატივს კვანცალარიძესთან ერთად.